საღამშვიდობისა. კვირას ცხრასაათზე თქვენ პოსტფაქტუმს უყურებთ, რომელსაც ჩვენს გუნდთან ერთად მე მიშა სესიაშვილი წარმოგიდგენთ. ტრიუმფალური დახვედრა, მსვლელობა დედაქალაქის ქუჩებში და ემოციური შეხვედრა გულშემატკივართან. მერაბ დვალიშვილი საქართველოშია, თბილისშია UFC-ის სანატრელი კამარიც, რომლის მოსაპოვებლადაც მერაბს ძალიან გრძელი და მძიმე ზისკავლა მოუწია. მერაბის ჩემპიონობამ დაუვიწყარი ემოციები მოუტანა ქართველ გულშემატკივარს. დღეს კი გულშემატკივარმა თავისი თბილი დახვედრით დაუვიწყარი საღამო აჩუქა ადამიანს, რომელსაც საქართველოს დროშაც და რუკაც გულის პირზე აქვს ამოსვირინგებული. მერაბი გამორჩეულ სპორტსმენთან ერთად ამ ქვეყნის გამორჩეული მოქალაქეცაა, რომელიც ყოველთვის და ყველგან უპირისპირდება რუსულ ოკუპაციას და ყოველთვის დგას მოქალაქეობრივად სწორ პოზიციაზე და ამასთან თავისი შრომით, შემართებით, ბრძოლის შინით და ხალისით ნამდვილად არის ყველაზე უფრო დადებითი მაგალითის მიმცემი. დავით ერაძე იყო იმ ადამიანებს შორის, ვისაც წილად ხვდა პატივი ჩემპიონს დახვედრო და დავით საღამოშვიდობის. საინტერესოა რა ჰქონდა დღეს დვალიშვილს სათმელი თავის გულშემატკივართან, ნამდვილადაც ყველამ კარგად ვიცით, რომ ის ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ემზადებოდა ნამდვილი ზეიმისთვის, როგორც მან თქვა, და ქართველ გულშემატკივართან ერთად თავისი აი ამ დიდი გამარჯვების აღნიშვნისთვის საგანგებოდ ემზადებოდა. რა უთხრა დღეს მან თბილისში შეკრებილ გულშემატკივარს? კი, ნამდვილად ძალიან ემოციური იყო, როგორც ყოველთვის თავად მერაბი. მან რამდენიმე მნიშვნელოვანი გზავნილი გაავრცელა. ერთ-ერთი პირველი არის, რა თქმა უნდა, ერთიან საქართველოს გაუმარჯოს, როდესაც მან ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორიაზე მიმართა გულშემატკივარს ჯერ კიდევ ავტობუსიდან. ერთ-ერთი მიმართვა იყო ისიც, რომ ეს კამარი საქართველოს ეკუთვნის, ვინაიდან საქართველოს ისე ძიმეთ იღებს ყველა გამარჯვებას და ყველა სასურველ შედეგს, როგორი ძიმეც იყო მისი მერაბის მსვლელობა ამ კამრისკენ. მოგეხსენებათ, მან მართლაც ურთულესი გზა გაიარა და სწორედ ამ გზის გამო ის არის ძალიან ბევრი ახალგაზრდის მისაბაძი და მართლაც უდიდესი მოტივატორის მესამე გზავნილი. სწორედ ის მოტივაცია იყო, რომელსაც მერაბ დვალიშვილი ახალგაზრდებს აძლევს, როდესაც თავდაუზოგავი შრომით და საკუთარი საქმისადმი ერთგულებით ყველაფერი მიღწევადი ხდება. სწორედ ეს იყო მთავარი გზავნილი მერაბის, როდესაც მან თქვა, რომ როდესაც მოინდომებ, როდესაც საკუთარ ძალებში ირწმუნებ, ეს ყველაფერი გამოგივა. ეს მერაბ დვალიშვილმა ფილარმონიასთან მთავარ არხს უთხრა. მადლობა ქართველებს და ქართველი ხალხის დამსახურება ეს ყველაფერი რა. რა თქმა უნდა, საქართველო ყოველთვის მაძლიერებს, თუნდაც 10000-ობით კილომეტრის მოშორებით რო ვარ ჩემი სამშობლოდან. რა თქმა უნდა, ყოველთვის ზობს საქართველოს ხარდაჭერას და რა თქმა უნდა, მინდოდა რომ ეს იყოს ჩემი ოცნება, რომ ქართველი ხალხთან ამეხდიშნა ეს გამარჯვება, ეს სიხარული და რავი, ეს არის ჩემი უზარმაზარი მოტივაცია და დარწმუნება უამრავი ახალგაზრდის, უამრავი სპორტსმენის თუ ზოგადად რამშოვი სტუდენტის ეს უნდა იყოს мотиваცია, რომ წარმატება და შრომა ფასი. ეს ის мотиваცია ხარ ყველაზე. ნამდვილად ეს იყო შენი, აი ყველაზე განსაკუთრებული შენი წარმატება ის იყო, რომ ეს ურთულესი გზა შენ გაიარე და დაუმტკიცე, რომ ყველაფერი შესაძლებელია. რა თქმა უნდა, ყველაფერი შესაძლებელია და მე გაჩერებას არ ვაპირებ. კიდე ბევრი გამარჯობა გველოდება წინ. ელოდები ნებისმიერ გამოწვევას. რა თქმა უნდა, იცით რომ მე არასოდეს არ ამრჩევი მოწინააღმდეგე UFC ვისაც გადაწყვეთ, მზად ვარ იმისთვის ნებისმიერისთვის, უბრალოდ მე მიყვარს სიმართლის თქმა და ნუ უთხარი სიმართლე ვისაც და ნურმოგამედოვი იქნება ესა. სავარაუდოდ ეს გამოწვევა. დიახ, როგორც მოისმინეთ და ჩვენს ეს ბოლოდინი გვაქვს, უმარ ნურმაგომედოვი იქნება შემდეგი მისი მოწინააღმდეგე, თუმცა ეს როგორც მოისმინეთ მერაბ სულაც არაშინებს. მან გზათ უკვე ომალის ჩათვლით 4 ყოფილი ჩემპიონი დაამარცხა იქამდე, სანამ ამ კამარს საკუთარ ხარზე მოიხდებდა. სწორედ ძალიან ამაყი იყო მერაბი ამ თავისი მიღწევით და მართლაც ძალიან რთული გზა განლო. ჩვენ რა თქმა უნდა დაგვაინტერესა მომავალი თაობის აზრმა, თუ რას ნიშნავს და მათთვის დღევანდელი დღე დახვედრა ჩემპიონთან. თითოეული მათგანი ამბობს, რომ ბედნიერია, რომ ახლოდან ახა UFC-ს ქართველი ჩემპიონი და ზოგიერთ მათგანს კიდევ უფრო გაუმართლა, ვინაიდან მერაბმა ავტობუსიდან მათ საჩუქრად საკუთარი ხელმოწერით მაისურები უსახსოვრა. ეს იყო განსაკუთრებული საჩუქარი თითოეული იქ შეკრებილი გულშემატკივრისთვის და მომავალი თაობა ამბობს, რომ ეს არის უდიდესი ინსპირაცია მათი მომავლისათვის. ძალიან გახარებული ვარ პირველ რიგში, მე თვითონ ჩემპიონი გახდა და როდეს ჩამოვიდი საქართველოს, რა ვეთელი საქართველოს ბედნიერია და მეც მას უერთხები და მეც ბედნიერი ვარ. ძალიან მაგარი შეგრძნება იყო პირველ რიგში, დავინახე და ახლონ დავნახე
და შემდეგ რომ აი გადავიჭირე, რავი, საერთოდ წავიწ მეცრსაზე ვიყავი, ესე შეიძლება ითქვას რა, ძალიან გახარებული ვარ და ძალიან ბედნიერი ვარ და ეხლაც ხალხი რა ემოციებშია გიხედავთ. ძალიან ბედნიერი ვარ მე რავთან შეხვედრით და რაღაცნაირად აი პირადად მე მადლობისაც ხმელად მოვედი რა. მხოლოდ ეს მინდოდა რომ მეთქვა რომ ძალიან მადლიერი ვარ იმისა, რასაც საქართველოს გულის ისაკეთებს რა და მთელი ჩემი ოჯახით გამოცხადდი აქ რომ მეთქვა მადლობა რა. იმიტომ რომ ეგეთი გულხურვალე პატრიოტი აი იშვიათად რომ მეპირადად მენახოს რა. და ძალიან მადლიერი ვარ მერაბი საქედანაც მინდა უთხრა. სულ სხვაგან ვიყავით რომ გავიგეთ რომ ჩამოვივლიდა და როგორც კი გავიგეთ ეგრევე კიდე ერთი გოგოა ჩვენთან თქვით რომ უეჭველი უნდა გავიდეთ ნახოთ ხო და რომ გამოვედით რომ დავინახეთ აი მართლა სიხარულისგან არ ვიცი რა დაგვემართა და ეს მაიკა კიდე რომ დავიჭრე და ჩემ ხელებს რომ აღმოჩნდა საერთოდ აი ვერცა გიხწერთ როგორი ემოციები ამ გაიელო ჩემში და აი მართლა უბრალოდ გავსკვით ისე უყვიროდით და რაც და აი მართლა ძალიან გიყვარს და ძალიან გვეამაყება რომ აი ესეთი სასახელო ადამიანი ყავს და აი ჩვენ საქართველოს რო ესე აქებს ესეთ პატარა ქვეყანას და ესეთ ერს აი მართლა ძალიან მიხარია ძალიან დიდი სიყვარული და სიყვარულით დაუდეგით მერაბ დოალიშვილს და რა ვიცი რა კიდევ ბევრი მიღწევა და ბევრი გამარჯვებას უსურვებ თუ ახლა კიდევ ძალიან საამაყოა რომ ყავს ორი ჩემპიონი 3 მილიონ ნახევრიან ქვეყანას და რა ვიცი სიხარულის ზენიტში ვართ ესე რომ ვთქვა რა კი მის მაისურიც კი დაიჭირა კი მეგობარმა დაიჭირა და მაჩუხა იმიტომ რომ იცის როგორ მიყვარს ეს სპორტი და მერაბი და რა ვიცი ძალიან გახარებულები და ბედნიერები ვართ თქვენ დახეთ ახალგაზრდობის ემოციები და ეს ყველაზე მთავარია ვინაიდან ახალგაზრდობა ყველაზე ზუსტად ხვდება იმ მესიჯებს და იმ მართლაც გულწრფელობას რომელიც მთელი მისი კარიერის განმავლობაში მერაბ დვალიშვილის განმოდის და მე ძალიან ბედნიერი ვარ რომ ამ ერთი წლის განმავლობაში უკვე UFC-ს მეორე ჩემპიონთან მოგვიწია ქართველებს შეხვედრა მერაბ საკმაოდ ვრცელი პროგრამა აქვს საქართველოსში დაგეგმილი ის არამხოლოდ თბილისში არამედ ბათუმში ქუთაისში ჩაიტან საკუთარ კამარ შემდეგ ეწევა საკუთარ სოფელს და რაიონს ვანის რაიონს საიდანაც ის წარმოშობითაა მოკლედ მერაბ დვალიშვილი ყველასთან მივა და ყველას კიდევ ერთხელ ეტყვის რომ შესაბამისი შრომით შესაბამისი თავდადებით ყველაზე წარმოუდგენელი შედეგებიც მიღწევადია მადლობ დავით ერაძე გვიყვებოდა იმ არაჩოლებრივი შეხვედრის შესახებ რომელიც ქართველმა გულშემატკივარმა UFC-ს უკვე მოქმედ ჩემპიონს და უნდა თქვათ რომ სამაყოთ საქართველოს ეს უკვე მეორე ჩემპიონია ამ ლიგაში მერაბ დვალიშვილს დღეს მოუწყო ჩვენ კი უნდა გავაგრძელოთ გამოშვება 26 ოქტომბრის არჩევნებზე საუბრით რომელიც თავისი ისტორიული კონტექსტით ალბათ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია საქართველოს უახლეს ისტორიაში ერთი სწრაფი პრორუსი ოლიგარქი ქვეყანას რუსული ჭაობისკენ და სრული იზოლაციონიზმისკენ ეკაჩება მეორე სწრაფი ამ ქვეყნის მოქალაქეთა უდიდესმა ნაწილმა თავისი ხმით უნდა დაიცვას საკუთარი ევროპული არჩევანი და ღირსეული მომავალი საარჩევნო წამზომი ჩართულია. ორი დღის წინ დაიხურა ფანჯარა, როცა პოლიტიკურ პარტიებს საკუთარი საარჩევნო სიები უნდა წარედგინათ. ქართული ოცნების სიის სათავეში პრორუსი ოლიგარქია პირადად, რამდენიმე სპორტსმენისა და მილიონერი ბიზნესმენის შემდეგ კი ოცნების სია ამბანურ თანმიმდევრობას მიყვება. არაფერი ახალი, მხოლოდ შიშის კულტივირება და უნდაბლესი პროპაგანდა. ეს იქნება ივანიშვილის მთავარი საარჩევნო გათვლა, როგორც ჩანს. აკი, ნახეთ კიდეც, როგორც ცდილობს კონკრეტული საარჩევნო ბანერით ივანიშვილი თავისი ხალხის ომით დაშინებას, როგორც ამას რომელიმე დამპყრობელი ან მაოხრებელი იზამდა. კაცილები დინამიურად განვითარდა მოვლენები უკვე პროდასალური ოპოზიციის ფლანგზე. აქ მოულოდნელობა ნიკა გვარამიას გადაწყვეტილება იყო საერთოდ არ შესულიყო კოალიცია ცვლილებისთვის საარჩევნო სიაში, რომლის ერთ-ერთი დამფუძნებელი და სულისჩამდგმელიც თავად იყო და არის. ნიშნობლივია რომ ამ კოალიციის მთავარი სახე პროევროპული დემონსტრაციის მთავარი მედროშე აღმოჩნდა. რაც ეხება სხვა ოპოზიციურ პარტიებს, შესაძლოა 10 სიის პირველი ნომრები ამობრჩევისთვის კარგად ნაცნობი იყოს, თუმცა სიახლეები იქაც მრავლადაა. არჩევნებამდე ერთი თვით, ზუსტად 30 დღით ადრე, ცესკოში საპარლამენტო სიების წარდგენის ვადა ამოიწურა. ამიტომ გასული კვირა კამპანიის გამორჩეული დღეები იყო. ეგრეთ წოდებული სიების კვირის პირველ ინტრიგად კოალიცია ცვლილებისთვის ლიდერის ნიკა გვარამიას განცხადება იქცა. თავად არ ეყარა კენჭი და ეს გადაწყვეტილება ორი არგუმენტით გაამყარა. განეიარაღებინა პროპაგანდა, რომლისთვისაც ის შეიძლება სამიზნე გამხდარიყო და გზადაეთმო პოლიტიკოსების ახალი თაობისთვის. ჩემ შინაგან რწმენა იყო ეგეთი რომ ეგრე უნდა მექნა. და როცა რამის მჯერა, იმას ყოველთვის ვაკეთებ,
მიუხედავად იმისა, როგორი იქნება აღქმა. თორე ერთგვაროვანი არ იყო ჩვენთანაც განცდა. ჩვენს გუნდში ამბობდნენ, რომ ლიდერი უნდა იყოს, უნდა იყოს პირველი ნომერი თან და ასე შემდეგ. მოდი ესე ვთქვათ, რომ მე პირველი ნომრობა თუ ასეთი იქნებოდა და ალბათ იქნებოდა, დაუთმე სიმბოლოს, რომელიც არა მარტო ევროპული დროშით ევროპისთვის მებრძოლი სიმბოლო, არამედ საჯარო მოხელეა. ხო, ნანა მალაშკია შემოვერთე ჩვენ. საჯარო მოხელე, სწორედ ასე წარადგინა კოალიცია მცვლილებისთვის სიების კვირის მეორე ინტრიგა. ნანა არ არის უბრალოდ სიმბოლო, თუმცა ესეც არის, მაგრამ ნანა არის ძალიან გონიერი, ძალიან განათლებული, ძალიან გამბედავი პატრიოტი. მე მას რამდენიმეჯერ შევხვდი, ბევრი ვისაუბრეთ, მერე უკვე რო დაახლოვდა პოზიციებია უკვე პოლიტიკასთან დაკავშირებით, ძალიან დიდი ხანი წინააღმდეგი იყო. მითხარ იქნება პროგრამები გამომიგზავნო. გავუგზავნე, მერე მითხარ იქნება ლიდერები გამაცნო. გავაცანი, მერე გუნდის წევრებთან იქნება რაღაცა კომუნიკაცია, რომ გავიგო დაახლოებით რა ვითარება. ესეც იყო. ამის მერეც დიდი ხანი ფიქრობდა და ბოლოს გადაწყვიტა. ძალიან რთულიყო, აღარ მეგონა რომ გადაწყვეტდა, მაგრამ ხუცვად გეტყვით, უთხარი რომ შენ თუ გინდა რომ დარჩე სიმბოლოდ, უბრალოდ ქალად ევროპის დროში ფოტოზე, მაშინ დარჩი, უბრალოდ თუ ქართული ოცნება რჩება, შენ როგორც სიმბოლო და ფოტოც გაქრები, იმიტომ რომ ეს ქვეყანა იქნება სხვაგან. ქალი ევროკავშირის დროშით, რომლის კადრებმა მთელი მსოფლიო მედია მოიარა, რომლის სურათხატი იქცა ამ ქვეყნის ბრძოლის სიმბოლოდ ევროპული მომავლისთვის, რომელიც იქცა ჩვენს ელჩად დასავლურ ცივილიზაციაში და საშვათ ევროკავშირის კანდიდატობის გზაზე. კაცი მაქციაზე, როდესაც წყლის ჭავლისკენ წავედი, ეს ჩემთვის რაღაც სიმბოლური დაპირისპირებაც იყო. სიბრაზეც, აღშფოთებაც და რაღაცა ბრძოლის ნაწილი იყო ეს ჩემთვის და რაღაც თვალსაზრისით იქაც დავტოვე კომფორტის ზონა და რაღაც თვალსაზრისით მე კომფორტის ზონა დავტოვე ეხლაც. ზარვა წლის სოციოლოგი თბილისის მერიის კულტურის, განათლების, სპორტისა და ახალგაზრდობის საქალაქო სამსახურში წამყვანი სპეციალისტია. 1-2 დავიდა. ერთი კვირაა მისი ჩვეული რუტინა, ახალი წესრიგით შეიცვალა. მას შემდეგ რაც გადაწყვიტა, დარჩენილიყო კვლავ უპარტიოდ, მაგრამ კოალიციაში შესულიყო. ეს სამოქალაქო აქტივიზმი იძლევა რას თავისუფალ ზონას, სადაც უფრო მეტია სივრცე. ხოლო როდესაც უკვე პოლიტიკაში შემოდიხარ, რაღაცა თვალსაზრისით აი ამ სივრცეს ისე ვერ გძნობ, თუმცა მეორე მხრივ ამაში შესაძლებლობა არის იმისა, რომ აი ზუსტად так და ახლა მონაწილეობა მიიღო ამ ცვლილებებში. საარჩევნო კამპანიის დასკვნით ეტაპზე სამოქალაქო აქტივიზმის მოედნიდან პოლიტიკის პავილიონში მიიყვანა ამბიციამ პირადად იყოს ისტორიული ცვლილების ნაწილი. ჩემ კონკრეტული მიზანი არის აი მონაწილეობა მივიღო ერთი რუსული რეჟიმის დემონტაჟში და მეორე ეს არის მონაწილეობა მივიღო იმ ცვლილებებში, რაც აუცილებელია ქვეყნისათვის, დემოკრატიის განვითარებისათვის, ქვეყნის განვითარებისათვის, რომელიც მე მიგვიყვანს ევროკავშირში. ნანას გადაწყვეტილებას მხარს უჭერს მისი ოჯახიც, მეუღლე და 23 წლის ვაჟი. მათ სჯერათ, რომ ამარჩევნებს საქართველო მოიგებს. აუცილებლად მოიგებს საქართველო, ერთი წუთითაც არ უშვებ ამის შესაძლებლობას. ჯერა, ეს არ არის უბრალოდ ის, რომ შეიძლება კამერის წინაშე ვთქვა, რომ აი მოიგებს საქართველო და ვიღაცა დამატებით რაღაცა რწმენა შევძინე. მე თვითონ ჯერა ამის, სხვანაირად არ წარმომიდგენია ეს ყველაფერი. ჯერამს. Ну, ай коалиция ცვლილებებში, ცვლილებების პირველ ნომრად მალაშხიას დასახელება ერთგვარი სიურპრიზი იყო, შეიძლება ითქვას, თუმცა ლოგიკური და სასიამოვნო სიურპრიზი, იმიტომ რომ ქართულ პოლიტიკას ნამდვილად ჭირდება გმირები, რასაც ქვია, ხო? იმისათვის რომ ოპტიმიზმის და ესე რომ ვთქვათ, რაღაც მომავლის რწმენის ესეთი უკომპრომისობის, უანგარობის მაგალითები უნდა აჩვენონ პოლიტიკოსებმა, იმიტომ რომ სადაც ყველაზე მეტად უჭირთ დღეს პოლიტიკოსებს, ეს არის მათდამი ნდობა.
ეს გაცვეთილი სახეები, მარცხთან ასოცირებული სახეები, წარსულში ჩრდილების არსებობა, ხო, გარკვეულ ნიჰილიზმს ბადებს საზოგადოებაში და ეს მალაშხიას გამოჩენა ნამდვილად რაღაც ისეთი ელემენტი, ისეთი დინამიური ელემენტი შეიტანა ყველაფერ ამაში. სხვა სიებიც მე ვფიქრობ არის ძალიან ნორმალური. პირველი ნომრები ფაქტობრივად ყველგან არიან პარტიის ლიდერები და რა ვიცი, მე ვფიქრობ ამ მხრივ ყველაფერი წესრიგშია. დავაბრუნოთ საქართველოს ეროვნული განვითარების გზაზე ნამდვილი შვიდობით, ნამდვილი ღირსებით და რა თქმა უნდა ნამდვილი კეთილდღეობით. გახარია საქართველოსთვის სლოგანები პირდაპირ მათ პოლიტიკურ ალმამატერს, ქართულ ოცნებას ეხმიანება. კითხვაზე რას ეუბნება ამ მრჩეველს ის ფაქტი, რომ სია სწორედ მისი სახელით იწყება? ოცნების ყოფილმა პრემიერმა არა თავის ამ მრჩეველს, არამედ უფრო კონკურენტს უპასუხა. ჩვენთვის უცნობია ის გვარამიას ჟესტმა გააღიზიანა თუ ხაზარაძის პირობამ მათი ერთობის შესაქმნელად გახარია სიაში არ ყოფილიყო. რომ დავმალულიყავი, ხო, ამას ექნებოდა ორი შეფასება, რომ პირველი მე მალე უბრალოდ შემეშინდა და ბრძოლაში წინა ფლანგზე გაუშვი ჩემი თანაგუნდელები ერთი, ან უბრალოდ მინდა პატარა მინი ოლიგარქი ვიყო, რომელმაც გვერდიდან შევიძლება რაღაც პროცესები მართო და რაღაც რუხი კარდინალივით რაღაცები ვაკეთ. მე არც ერთი მინდა და არც მეორე. მე სადაც იქნებია, იქნება ქვეყნის ინტერესი, სადაც საჭიროება მოითხოვს ჩვენი მოქალაქეების ინტერესი, არასოდეს არ დავმალულ არც ერთ პოზიციაზე. როცა პრემიერი ვიყავი, ან მინისტრი ვიყავი, სადაც ყველაზე მწვავე წერტილები იყო, იქ მივდიოდი და არასდროს არ დავმალულა ჩემი ქვეშევდომების და აქ რატო დავიმალებოდი? მესიას დავიწყებ ნომერი 26-დან. მამუკა ხაზარაძემ თავისი კოალიციის ოცეული არასიაში მათი თანმიმდევრობის არამედ რაღაც სხვა ლოგიკით წარადგინა. ძლიერი საქართველოს სადეპუტატო კანდიდატთა ჩამონათვალში ის თავად არის ნომერი 1. პირველი ნომერი ხარ, მეხუთე თუ 30-ე, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. თუ თავარი რანაირი გუნდი, რანაირი მსოფლმხედველობა და რანაირი გეგმა აქვს გუნდს, რისი მიღწევა უნდა ქვეყნისთვის. უკვე ალბათ მსოფლიოში პირველ ადგილზე ვარ დოქტორებისა და პროფესორების რაოდენობით. თქვენ დღევანდელ სიას თუ გადახედავთ, ნახავთ რა ნიჭიერი გამოცდილების, რა მაგარი უმაღლეს სასწავლებელ დამთავრებული და ცხოვრებისეული გამოცდილების გუნდი შევყარით. ჩვენ გვჭირდება ხა დემოკრატიაზე, თავისუფლებაზე დავყარებული, ესე ვთქვათ, კავშირი, სადაც 27 ქვეყანაა და ჩვენ შევალთ ღირსეულად და ვიტყვით, რომ იცი რა, მოведით მთელი ჩვენი, ესე ვთქვათ, ავლა დიდებით და გაგვიცანეთ როგორები ვართ. პირველი ნომერი ხარ, მეხუთე თუ 30-ე, სინამდვილეში არჩევნების მთავარი პოლიტიკური დრამაა და რაც უფრო დიდი და ტრადიციულია პარტია, მით უფრო დრამატულია ეს არჩევანიც. რა თქმა უნდა, დრამატულად მიმდინარეობს პროცესი, იმიტომ რომ ყველას უნდა დეპუტატობა, აი სამ მოთამაშესთან დაკავშირებით არც თუ ისე დიდი პრობლემები არ ყოფილა, ხო, იგივე ცვლილებებისთვის. მე ვფიქრობ, იქ საკმაოდ შეკრული გუნდია და იქ არ ამგონია რომ დიდი გაწევ-გამოწევა ყოფილიყო. ლელოშიც, ну, შეიძლება იყოს რაღაც მткиვნეული მომენტები, მაგრამ მეტნაკლებად იქაც გადაილახა, გახარია საერთო პრობლემა არა აქვს, მას შეუძლია ესე რომ ვთქვათ, აქვს ამის რესურსი, რომ იქ სკანდალების გარეშე გაევლო ეს საკითხი. ერთადერთი, სადაც მე ვფიქრობ, რომ ნამდვილი დრამა გათამაშდებოდა, ეს არის ნაციონალური მოძრაობა. იმიტომ რომ და ეს გამოჩნდა კიდევაც, როდესაც ფაქტობრივად მათ ბოლო დღეს შეაკოწიწეს თავისია, მანამდე როგორც ჩანს იქ სერიოზული პრობლემები ჰქონდათ ამასთან დაკავშირებით, თუმცა ნუ ბოლოს რაღაცია წარმოადგინეს და ყოველ შემთხვევაში ეს ეტაპი საარჩევნო კამპანიაში უკვე დასრულებულია და გადავიდნენ ახალ საქმეზე. ზოგიერთ შემთხვევაში პირველი ნომერი, ნუ მართლა ლიდერი აქვს, თქვათ, როგორც ხაზარაძე და გახარია, ზოგ შემთხვევაში ეს უფრო სიმბოლური ფიგურაა. მალაშხია, თქვათ, არის, რა თქმა უნდა, პირველ რიგში სიმბოლური ფიგურა და ის გარკვეულად მიანიშნებს იმას, რომ ეს კონკრეტული სუბიექტი კოალიცია ცვლილებებისთვის ორიენტირებულია ახალგაზრდობაზე, ორიენტირებულია იმ ხალხზე, ვინც პროტესტს გამოთქვამდა შარშან გაზაფხულზე და ამ გაზაფხულზე, რომელიც არ იყო პოლიტიკურად აქტიური, მაგრამ რაღაცნაირად მიხვდა, რომ უნდა იყო პოლიტიკურად აქტიური. ამ ხალხზე უფრო მეტად მუშაობს კოალიცია ცვლილებებისთვის, ნაწილობრივ ლელოც, იმიტომ რომ იქ არის
თავისუფლების მოედანი, იქ არის ანი დოლიძე, რომელიც, ასე ვთქვათ, მემარცხენე ორიენტაციის ახალგაზრდობა შეიძლება უფრო მოეწონოს. ნაციონალურ მოძრაობას რაც შეეხება, იქ მიხეილ სააკაშვილის გარდა ვინც არ უნდა იყოს პირველი ნომერი, ეს სიმბოლური ფიგურა იქნება, ამ შემთხვევაში ეს არის თინა ბოკუჩავა. ოფიციალურად პარტიის პირველი პირი და სიის პირველი ნომერი თინა ბოკუჩავა ამბობს, რომ რეჟიმის მხრიდან შექმნილი ყველა ბარიერის მიუხედავად, პარტიის დამფუძნებელთან კომუნიკაციაში მიხეილ სააკაშვილის ყველა მოსაზრება სიის ფორმირებაში გათვალისწინებულია. მე პოლიტიკაში მოვედი 2012 წელს, როდესაც ნაციონალური მოძრაობა გადავიდა ოპოზიციაში, მრავალი ქარტეხილი გამოვიარეთ. ნაციონალური მოძრაობა ყოველთვის იყო და არის მთავარი სამიზნე ივანიშვილის რუსული რეჟიმისთვის, იმიტომ რომ სწორედ ჩვენში ხედავდა მთავარ ძალას, დღესაც ასეა. პრეზიდენტი სააკაშვილის პოლიტიკური პატიმრობა, რომელიც არის ჩვენი პარტიის დამფუძნებელი თავმჯდომარე და მთავარი ელექტორალური მიზიდულობის ძალა, სწორედ ამაზე მეტყველებს, რომ მასში ხედავს ივანიშვილი მთავარ პოლიტიკურ ოპონენტს. ამიტომ ჩემთვის ბუნებრივია უდიდესი პასუხისმგებლობა პრეზიდენტი სააკაშვილის მხრიდან ასეთი ნდობის გამოცხადება ჩემს მიმართ, ისევე როგორც ჩვენი მხარდამჭერების, ჩვენი პარტიის წევრების და ამომრჩევლების მხრიდან, და მე ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ მათი ნდობა გავამართლო და თავდაუზოგავად ვიბრძოლო ცვლილებებისთვის, ერთიანობით ვიბრძოლო ჩვენი ქვეყნის ევროპული პერსპექტივისთვის. ფიქრობ, არ გაგიჯერდება ჩვენი სიის პირველი ნომრის გამოცნობა. მე და სენას ერთო დიდი პატივისცემით, ბატონ ბიძინა ივანიშვილს. სიების კვირაში ქართულმა ოცნებამ თავისი სია ანბანის მიხედვით გამოაქვეყნა. მანამდე კი პირველმა გამოაცხადა პირველი ოცეული. ეს მათთვის რთული არ არის რამდენადაც. სიას ტვინების დიდი შტურმი არ სჭირდება და ჩვეულებრივ ერთადერთი ავტორი ყავს. ჩემი აზრით ყველაზე სენსაციური პირველი ნომერი არის ბიძინა ივანიშვილი, იმიტომ რომ ის არაცოდეს ყოფილა პირველი ნომერი. ის ორჯერ წავიდა პოლიტიკიდან და გვარწმუნებდა არავითარ შემთხვევაში არ დაბრუნდებოდა, იმიტომ რომ მისი დაბრუნება იქნებოდა წარუმატებლობის და მარცხის ნიშანი, და ახლა არის პირველი ნომერი. Ну, რაც ნიშნავს იმას, რომ ის ნერვიულობს პირველ რიგში, ანუ ის ხედავს, რომ საფრთხეშია ქართული ოცნების ძალაუფლება, სხვანაირად გაუგებარია, რატო იქნებოდა, რატო გაწირავდა ის თავს, ასე ვთქვათ. ამ პირველი ნომრობისთვის, ასევე ამ აკვარიუმთან ერთად რაღაც წელი საქართველოს მოუვლისთვის, ახლა მაგას არ არის კაცი, ვისაც ეს უყვარს, ხო? მიხეილ სააკაშვილი არ არის. ამ ნიშნით. და ამავე დროს მას გონია, რომ აი რომ დაქვეითდა, ასე ვთქვათ, პოპულარობა ქართული ოცნების, ეს მისი ხელქვეითების ბრალია, რომ ამათ ვერ გაკაჩეს, ასე ვთქვათ, ვერც ერთმა ირაკლიმ, ვერც მეორე ირაკლიმ და ვერც ხვებმა, და თვითონ მან უნდა გაკაჩოს. პოლიტიკიდან ექსპერტებში, იქიდან თავის ბიზნეს ცენტრ სასახლეებში და უკან 12 წლიან მიდიმოდის ბიძინა ივანიშვილი საპარლამენტო სიის პირველ ადგილზე ასრულებს. ის იბრძოლებს ამისთვის. მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთ სცენარს მაგას განიხილავს ეგ რა. გია ხუხაშვილი ვარაუდობს, რომ ივანიშვილის სათადარიგო გეგმა მისი პრეზიდენტობაა. ის ამას ეცდება. ოლიმპოდან ჩამოსული ოლიგარქი საპარლამენტო სიის სათავეში მხოლოდ იმას მიუთითებს, რომ ის მარცხისთვის ემზადება და შემდეგ ნაბიჯებს თვლის. მისი ცხოვრება დღევანდელი არის შიშები და შფოთები, დღე და ღამე кошმარები. და მას სჭირდება პოლიტიკური იმუნიტეტი. და იმისათვის, რომ ეს იმუნიტეტი შეიძინოს, მას სჭირდებოდა შესაბამისად ლეგალიზაცია რეალურ პოლიტიკაში. ის აღარენდობა აღარც საკუთარ გუნდს, მას სჭირდება გარდა ყველაფრისა გარკვეული მანევრი იმისათვის, რომ თუ არჩევნები ვერ მოიგო, შეეცადოს რომელიმე პოლიტიკურ ჯგუფს დაელაპარაკოს. თუმცა მე არ ამგონია, რომ ის საბოლოო ჯამში აპირებს პარლამენტში დარჩენას და საპარლამენტო მუშაობას. ის შეეცდება, რომ იმუნიტეტი პოლიტიკური შეიძინოს უკვე პრეზიდენტის პოზიციიდან. ასე გამოიყურება წინა საარჩევნო სურათი მთავარი პოლიტიკური მოთამაშეების პირველი ნომრების მიხედვით, და ვფიქრობთ, სურათი 26 ოქტომბერს სახლში არ დარჩენისთვის სავსებით ნათელია.
და რა გაგრძელება ექნება ქართულ-ამერიკულ პარტნიორობას მას შემდეგ, რაც პრორუსი ოლიგარქის გუნდმა საქართველოს მთავარ მოკავშირესთან ურთიერთობები კატასტროფულად დააზიანა. ქართული ოცნების ხელისუფლებაში დარჩენის შემთხვევაში ალბათ არანაირი, რადგან ნახეთ, რომ ირაკლი ყობახიძესთან შეხვედრაც კი არის ურვა არც ერთმა ოფიციალურმა პირმა, თავი რომ დავანებოთ შეერთებული შტატების პრეზიდენტს, მისი ადმინისტრაციის წარმომადგენლებიც კი მას არ შეხვედრიან. ის რომ ეს პარტნიორობა დღეს ჩიხშია, ქართული ოცნების მიზან მიმართული პოლიტიკის შედეგია. ვის მიზანს ემსახურება ეს ყველაფერი? ცხადია რუსეთის. პოსტფაქტუმი იმ ამერიკელ ანალიტიკოსებს ესაუბრა, რომლებიც სულ ახლო წარსულში თავად ქმნიდნენ შეერთებული შტატების პოლიტიკას უსაფრთხოების მიმართულებით. დღეს დასავლეთში აღარავის აქვს ილუზიები, განსხვავებით წინა წლებისგან, და კარგად ხედავენ, რომ ქართული ოცნება ავტორიტარული რეჟიმია, რომლის დღის წესრიგი კრემლიდან არის ნაკარნახები და არასაკუთარი ხალხის ნებით. შესაბამისად, დღეს, ისე როგორც არასდროს აქამდე, ვაშინგტონში უკვე მომწიფდა აზრი, რომ ივანიშვილის სანქციების დროა. დოკუმენტი დიდი ხანია მზადა და თავად პრორუსი მილიარდერის და მისი პოლიტიკური გუნდის ავანტურამ ამ დოკუმენტის ამოქმედება გარდაუვალი გახადა. ასე დამთავრდა. კაი ცხოვრება, მსულ ასე იცის, უცებ მთავრდება. ორი დღე გზაში, სამი ნიუ-იორკში გაეროს გენერალურ ასამბლეაზე, ერთიც ვაშინგტონში სუვენირების საკითხად. იმ ბრძენ კაცს სხვა დანაბარები ვერაფერი შეუსრულა და სულ ხელცარიელი ვერ დაბრუნდებოდა. ახლა ჭიქამაინც ექნება ბატონ ბორის შორეული და მისთვის სამუდამოდ ჩაკეტილი ამერიკიდან. აწი გინდა ოპტიმისტი იყოს, გინდა პესიმისტი. ჭიქა სავსე აღარასდროს ექნება. ღმერთი ამოწმე, ყობახიძემ ძალიან მოინდომა. ზედმიწევნით შეასრულა რაც უბრძანეს. დაიბარა ელჩიო, დაიბარა. გააძრეტყავიო, გააძრო. ნუ მცდელობა არ მოუკლია. ისეთი უთხრა დანიგანს ალბათ მის დღემდე არ მოусმენია. შენი ამერიკა ჩვენთან ურთიერთობაში ყველა ზღვარს გადადის და ჭკუით იყავითო. ელჩ დანიგანს ძალიან კარგად ვიცნობ. მრავალი წელი მუშაობდით ერთად. ძალიან ძლიერი პიროვნებაა და ასე მარტივად ვერ შეაშინებ. რასაც ახლა საქართველოს მთავრობა ეუბნება, ნამდვილად პრობლემაა. ყველა ამერიკული ადმინისტრაცია ერთს ამბობს: ჩვენი ურთიერთობებისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია დემოკრატია საქართველოში. და როცა ამას ვამბობთ, ამას გულისხმობთ. ჩვენ თქვით, რომ ასე არ უნდა გაგრძელდეს ურთიერთობები. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ მოგვიწევს არსებული სტატუს-კვოს გადახედვა. ამერიკის ელჩის დაბარება და 4-ში გატარება დასაწყისია. მერე გაეროს ასამბლეაზე დემონსტრაციულად არ უკრავთ აშ მის პრეზიდენტს, როდესაც უკრაინის მხარდაჭერაზე ლაპარაკობს. არ უკრავთ აშ შენ. შენს წინ მჯდომი ეგვიპტე, ცოტა მოშორებით მჯდომი ირანი და იქ არ მჯდომი ვენესუელა, რომლის დიქტატორი ვერ ჩამოვიდა, რა კი ცოტა ხნით ადრე სანქციები დაადეს და თვითმფრინავი ჩამოართვეს. რა დათესა ქართულმა ოცნებამ, რომ რამე სხვა ემკო. 12 წელი უთმინეს და ბოლოს უთხრეს საკმარისიაო. რუსულ კრიმინალურ სამყაროში ტრიალის დროს შეძინილმა უტიფრობამ და ვირეშმაკობამ ივანაშვილს სულ ბოლოს გაუცხა. ეს მატყუარები საქართველოს პრორუსული ავტორიტარული მიმართულებით მიათრევენ და დადგა დრო ამის საფასური გადაიხადონ. საქართველოს ხალხს ქვეყნის განვითარება სრულიად საპირისპირო მიმართულებით სურს. მისი ხელისუფლება კი აკრიტიკებს შეერთებულ შტატებს, გვაბრალებს, რომ ვართ გლობალური ომის პარტია. სანქციებისთვის შურისძიებით ემუქრება ჩვენს ელჩსა და სამოქალაქო საზოგადოებას, რომელსაც დასავლეთი უჭერს მხარს. თავს ესხმის კონგრესმენებსა და სენატორებს. ყობახიძეს გონია, რომ ამ ყველაფერს იზამს და შემდეგ ამერიკის პრეზიდენტის მიღებაზე მიიწვევენ, ძალიან შეშლია. კაცმა რომ თქვას რას ემართლები? თავისი პურმარილია, უნდა დაგპატიჟებს, უნდა არა. მაგრამ მაინც ქართველს რომ სუფრაზე არ მიიწვევენ, ორმა გაცაწყენია. თან იქ რომ პურის გასატეხად კი არა, ხაზეინის სანქციების გასაუქმებლად მიდიხარ, ათმაგად გულსაკლავია. განსაკუთრებულ კომენტარს ამაზე ვერ გავაკეთებ, ნუ არასერიოზულია სამი დღის წინ გამოგზავნეს მოსაცოვი და შემდეგ გაუქმდა, ეს იყო ერთგვარი ჰუმანიტარული აქტი ოპოზიციის სასარგებლოდ. სიმართლე თუ გინდათ, ბაიდენის მიღებაზე ვერ მოხვედრა უფრო რთული იყო ვიდრე მოხვედრა. მიწვევას დიდი დამსახურება არ ჭირდება. მიწვევის გასაუქმებლად კი მთელი 12 წელი ისეთი წარმატებით უნდა გეკოცა, როგორც ბორის გრიგორიჩმა და მისმა ხელის ბიჭებმა იქოცეს. მართველი პარტია საქართველოს დასავლურ გზას აშორებს, რაც გულისხმობს ევროინტეგრაციას და სამომავლოდ ნატოში წევრობას. ჩვენ ძალიან ნათლად განვაცხადეთ, რომ განვახორციელებთ მთელ რეკმედებებს ონხრივი ურთიერთობების გადახედვის კუთხით, ევროპელ პარტნიორებთან კოორდინაციით. ქართული ოცნება ისევ აგრძელებს ანტიდემოკრატიული ნაბიჯების გადადგმას, რომელიც ეწინააღმდეგება ქართველი ხალხის ნებას, უსხუდავს მა
მათ სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებას და არაძლევს საკუთარი მომავლის განსაზღვრის საშუალებას. ამ ქმედებების საპასუხოდ თქვენ უკვე ნახეთ ამერიკის შეერთებული შტატების რეაქცია. არ ვიცი, შეიძლება სხვა დროსაც მომხდარა, მაგრამ ნამდვილად არასდროს გამიგია ვინმესთვის გაეუქმებინოთ მიწვევა ბაიდენის მიღებაზე. ოღონდ უპირველესად კობახიძე იქ საერთოდ არ უნდა მიეწვიათ. ეს არის სიგნალი შეერთებული შტატებისგან, რომ საქართველოს ოფიციალურ პირსა და ქართული ოცნების ლიდერს პრეზიდენტის მიღებაზე არ მიესალმებიან. მიწვეულთა სია არ მინახავს, მაგრამ ეჭვი მაქვს, რომ მათგან არავინ ესხმის თავს შეერთებულ შტატებს, როგორც ქართული ოცნება, ივანიშვილი, მისი პრემიერი, სპიკერი. დიდი სიბრიყვია იფიქრო, რომ ასე მოიქცევი და ამერიკის პრეზიდენტთან მაინც მიგიწვევენ. არჩევანი ყოველთვის გაქვს. ან შამპანურს უჭახუნებ ამერიკის პრეზიდენტს, ან პეშვით ჯამფლავს ჰამასისა და ჰეზბოლას ტერორისტებთან საერთო გობიდან. ამერიკის საპრეზიდენტო ბანკეტები დამთავრდა. ნასრალებისა და ჰანიების გელეხები კი ამ ბოლო დროს ბევრი წამოვიდა. მზის ჩასვლამდე თუ ჩაასწრებ ჩარტერით. President Joe Biden. გაეროს გენერალური ასამბლეის შემდეგ მიღებაზე ჯო ბაიდენი მსოფლიოს ლიდერებს დაემშვიდობა, ყველას ერთად. იქ არ იყო, მაგრამ როგორც ჩანს, დაუსწრებელი დამშვიდობება გამოუვიდა ბორის ივანაშვილსაც. მისი გამხმარება ობაბები უფრო იყვავილებს, ვიდრე ამ საზოგადოებაში ოდესმე მოხდება. სანამ საკონსტიტუციო უმრავლესობას მიიწერდა, ამ პირდაპირ მემკვიდრეობის მართველობას გაიფორმებდა საკუთარი შთამომავლებისთვის. მაგრამ არ დასცალდა. ივანაშვილის ავტორიტეტი უმწიკულოდ ვეღარ მივა არჩევნებამდე. არასწრება. რა კი ამერიკული მედიის შემდეგ უკვე ოფიციალური პირები ამბობენ, უნდა დაუჯეროთ. დასაზუსტებელია მხოლოდ ბოლო დეტალები, ანგარიშებისა და ქონების სია. ემან დრამე არ გამორჩეთ. არ ვიცი სანქციები როდის იქნება. ბაიდენის ადმინისტრაცია ივანიშვილისთვის ინდივიდუალურ სანქციებს ამზადებს. შეიძლება ჯერ გადაწყვეტილიც არ ქონდეთ, როდის გამოაქვეყნებენ. იქნებ იმედი აქვთ, რომ სანქციების მუქარა ივანიშვილს შეაცვლევინებს კურსს. ნეტავ ასე მოხდეს. სავიზო შეზღუდვები შეიძლება არ გამოქვეყნდეს. მაგრამ როდესაც ადმინისტრაცია აწესებს საფინანსო სანქციებს, ეს აუცილებლად საჯარო იქნება. რამდენადაც ვიცი, სწორედ ასეთ სანქციებს ამზადებენ ივანიშვილისთვის. ყველაფერი ახალი კარგად დაიწყებული ძველია. სულ მალე ბორის ივანაშვილი სანქციების სიაში ძველ მეგობრებს ჩაეხუტება. იმათვისთან ერთადაც სულ სხვა სიაში 1996 წელსაც დამსახურებულად მოხვდა. რომელი ერთი გაგიხარდებათ? აგერ ამერიკის სანქცირებული ოლიგარქები ავეინ და ფრიდმანი, ვისთან ერთადაც ოდესღაც რუსეთის პრეზიდენტის არჩევნებს აფინანსებდა და აწყობდა. აგერ ოლიგარქი ლებედევი, სანქცირებული უკრაინისა და კანადის მიერ. მიუხედავად იმისა, რომ არც რუსეთში ჩაესვლება. ან მედია მენეჯერი ლისოვსკი, სანქცირებული შეერთებული შტატების, ევროკავშირის, კანადის, დიდ ბრიტანეთის, შვეიცარიის, ავსტრალიის, იაპონიის, უკრაინისა და ახალი ზელანდიის მიერ. გასპრომის მართველი საბჭოს წევრი მარკოვი ბრიტანული და უკრაინული სანქციების სიებიდან. მედია მენეჯერი ტრეტიაკოვი ევროკავშირისა და მონაკოს სიებიდან. ნორილსკ ნიკელის პრეზიდენტი პოტანინი ბრიტანეთის, კანადისა და ამერიკის სანქციებიდან. იმ ძველ სიაში იყო მიხეილ ლესინიც, რომელიც რამდენიმე წლის წინ ვაშინგტონის სასტუმროში იპოვნეს გარდაცვლილ. მოკლედ, ბორის ივანაშვილს ბორის ელცინის მადლობის სიაში იმდენი მეგობარი ჰყავს. სანქციების სიაში აქამდე რომ არ მოხვდა უცნაური ის უფროა. ივანიშვილი რუსულ სამყაროში თავს უფრო კომფორტულად გრძნობს. იქ გამდიდრდა. იქ არც ღიაობას თხოვს ვინმე და არც აკონტროლებს, რასაც ევროკავშირისა და ნატოში ვერ გაიქცევი. წლებია უყურებთ ქართული ოცნების დაღმასვლას რუსეთისკენ. მაგრამ ვითარება განსაკუთრებით გამწვავდა 2019 წელს პარლამენტში გავრილოვის გამოჩენით. შემდეგ შარშან რუსული კანონის შემოტანითა და იზოლებითი გაუქმებით. ივანიშვილს იმედი ჰქონდა, რომ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსზე უარს ეტყოდა, რაც მისცემდა საბაბს დაედანაშაულებინა დასავლეთის საქართველოს მიტოვებაში და ღიად წასულიყო რუსეთისკენ. კობახიძე ბაიდენთან ვერც 15 კაცად შევიდა, ვერც 115-ით. ივანაშვილის ელჩი ქართლისა ალბათ მეტროპოლიტენ მუზეუმის კართან იდგა და ითვლიდა და ყოველი დროშიანი მანქანის მისვლისას უფრო და უფრო იბოღმებოდა. იქ მიწეული იყო 150-ზე მეტი სახელმწიფოს ლიდერი, საიდანაც დაახლოებით 9 არის ავტორიტარული, მათ შორის გაფორმებულად ავტორიტარული, კონსტიტუციურად არის ავტორიტარული. არც ერთს არ დავასახელებ, რა თქმა უნდა. და ამიტომ თქვენც უნდა ყოფილიყავით, ეს არის თქვენი არგუმენტი, რატომ უნდა ყოფილიყავით? ეს ყველაფერს გეუბნები, ავტორიტარულ ქვეყნებს იწვევენ და შენ გიუქმებენ. მეწვას ამაზე გამოიტანოს საზოგადოებამ დასკვნები. კუშინ თელავის მიტინგზე დაჯავშნული აკვარიუმის ლომგულს სანქციები არ უხსენებია. მაგრამ ხელის ბიჭი კობახიძის ჩამოტანილ ამბებს 1-2 ხე არ გაეხმო, ვარიანტი არაა. ყველაფერი უცხოეთის აგენტების ბრალია. გლობალური ომის ერთი ფრონტი დენდროლოგიურ პარკზეც გადის. უცხო ქვეყნის აგენტებისა და კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის დამოკიდებულება ნათლად გვიჩვენებს მათ რეალურ მიზანს საქართველოს მუდმივი კონფლიქტისა და დაპირისპირების რეჟიმში იყოს. სწორედ ამიტომ
ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისათვის მზადება პირველ რიგში საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვებაზე გადის. რას უპირებს შეერთებული შტატები ივანაშვილს, ჯერ არ ვიცით, მაგრამ ვიცით, რით ემუქრება. ემუქრება პრეზიდენტის აღმასრულებელი განკარგულებით ნომერი 14-024, რომელსაც ბაიდენმა ხელი 2021 წელს მოაწერა და ძალიან კონკრეტული სახელი აქვს. რუსეთის ფედერაციის მთავრობის მავნებლურ საგარეო აქტივობებთან დაკავშირებული ქონების ბლოკირება. ამ აქტით იჯდებიან ადამიანები, ვინც წარმოადგენენ და ემსახურებიან პუტინს, ამ თუ იმ ფორმით. ძალიან მოკლე ტექსტიდან დასკვნის გამოტანა ქოცებსაც კი არ უნდა გაუჭირდეთ. რა კი მაინც და მაინც ეს ბრძანება მიუყენეს, ესე იგი ბაიდენი ივანაშვილს პუტინის რეჟიმის გაგრძელებად განიხილავს. და როგორც ტექსტშია მითითებული, შეერთებული შტატებისთვის საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების საბაბად. შესაბამისადაც საშჩის. მინდა, რომ შეერთებულმა შტატებმა გააგრძელოს სანქციების პოლიტიკა იმ პირების წინააღმდეგ, ვინც პასუხისმგებელია დღევანდელ ვითარებაზე. ყველაფერი ივანიშვილით უნდა დაიწყოს. სანქციები უნდა დაუწესდეს ასევე პრემიერს, სპიკერს, შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნებს. ეს ყველაფერი მათ გამოხდება. ივანიშვილი, პაპუაშვილი, კობახიძე და სხვები ავრცელებენ სრულ სიყალბეს. თითქოს დასავლეთს სურს საქართველოს ჩათრევა უკრაინის ომში. სრული სისულელია. შეერთებულ შტატებს ყველაზე ნაკლებად ამ ომის გავრცელება აწყობს. იმედი ბოლო კვდება. ქოცის იმედიც. ერთთვის როგორმე გაუძლებენ ბაიდენს და მერე იქნება ეშოლოთ. როგორც ძველ დროში, ყველაზე გულწრფელები ქოცებშიც მასხარები არიან. დაიკიდე ტრამპი მოდის, მისტერ ბაიდენ, ასე რომ დაფიქრდით. მესმის, რომ ქართულ ოცნებას ტრამპის გამარჯვების იმედი აქვს, მაგრამ როდესაც ტრამპზე საუბრობ, შეუძლებელია რამე დაგეგმო. პირველ რიგში, მან შეიძლება ვერ გაიმარჯოს. თუ ვერ მოიგებს, ქართული ოცნება ნამდვილად ძალიან ცუდ დღეში ჩავარდება, მაგრამ თუ მოიგო, შეიძლება არც მაშინ გაუმართლოთ. მას ძალიან უყვარს, როცა ელაკუცებიან და აქებენ, მაგრამ ეს არაა გარანტია, რომ რამენაირად გაითვალისწინებს საქართველოს ან მისი მმართველების ინტერესებს. ტრამპის პრეზიდენტობისა და მის ხელში გადარჩენის იმედი ივანაშვილს პუტინისგან გადაედო. იმისთვის ეს უკრაინის საერთაშორისო მხარდაჭერის რღვევისა და რუსეთის საერთაშორისო იზოლაციის დასრულების საუკეთესო შესაძლებლობაა. არა გარანტია, არა დაპირება, მაგრამ შანსი. გაცილებით მოკრძალებული მოთხოვნები აქვს ივანაშვილს. იმითაც ბედნიერი იქნება, თუ მის და საქართველოს არსებობას ვაშინგტონი საერთო დაივიწყებს და მისემ საშუალებას მშვიდად გააგრძელოს თავისი რუსული საქმე. ევროინტეგრაციის სრული გაყინვა, ოპოზიციის გატუსაღება და კრიტიკული მედიისა და საზოგადოებრივი სექტორის გაუქმება. ისე რომ, ერთ-ორ წელიწადში საქართველოს ხმას საერთოდ ვერ გაიგებთ. გარდა ალბათ ნიუ-იორკისა, სადაც ვინმე კობახიძე ან ვოლსკი, პაპუაშვილი ან ზარქოა, გაეროს ტრიბუნაზე ფეხსაცმელს ურახუნებენ მთელი მსოფლიოს მასონებს. აი დაუბრუნდეთ ისევ არჩევნების თემას ემიგრანტების კანონიერ მოთხოვნაზე, რომ საარჩევნო ადმინისტრაციას კონსტიტუციით გაწერილი ვალდებულება უზრუნველეყო და უცხოეთში მცხოვრები მოქალაქეებისთვის ახალი უბნები გაეხსნა, ხელისუფლებიდან ცინიკური პასუხი გასცეს. მართალია, ახალი უბნები იხსნება მაგალითად ავსტრალიაში, კორეასა და დუბაიში, მაგრამ დამატებითი უბნები არ იხსნება ევროპის და ამერიკის იმ ქალაქებში, სადაც ათობით და ასობით ათასი ჩვენი თანამოქალაქე ცხოვრობს. სიგარების, უიმედობისა და უპერსპექტივობის გამო უცხოეთში სამუშაოდ წასული ქართველები ქართველების ხელისუფლებას ისე ეშინია, რომ წინა არჩევნებთან შედარებით უცხოეთში რეგისტრირებული ამომრჩევლების რაოდენობა გაზრდის ნაცვლად პირიქით შეამცირა და 60,000-ამდე დარეგისტრირებულ ემიგრანტს ხმა პრაქტიკულად მოპარა. მაგრამ იმათი საერთო რაოდენობა, რომელსაც ქართული ოცნება არჩევნების მიღმა ტოვებს თავისი ამ გადაწყვეტილებით, ცხადია გაცილებით დიდია. ამით ვიძინებ და ვიღოძებ, რომ აიქნება 27-ში. მამის საფლავს გეფიცები გულწრფელად ვამბობ. ემიგრაციის დარდი დამავიწყა, იმიტომ რომ 27-ში ან სამუდამო ემიგრანტი ვიქნები, ან არა და დაახლოებით 1-2 წელიწად ნახევარში სახლში წავა. სამშობლოდან შორს, ოჯახის წევრების, მეგობრების თუ ახლობლების გარეშე ცხოვრობს სრულიად უცხო გარემოში. წლებია, რაც უმძიმესი სოციალური პირობების გამო იმ საქმის მიტოვებაც მოუწია, რომელსაც მთელი ცხოვრება მიუძღვნა და დროებით საკუთარი სახლკარი დატოვა. ხათუნა ფირცხალავა რამდენიმე წელია ემიგრაციაშია. დიდი ხანია მოუთმელად ელის სრულებებს, რომელიც საქართველოს და მის პირად ბეც გადაწყვეტს. არჩევნებამდე ერთი თვეც აღარ დარჩა. 26 ოქტომბერს
ნომერი ახლდება და მის ქალაქში საარჩევნო უბანი არ გახსნეს. მას 700 კილომეტრის გავლა უწევს საარჩევნო უბნამდე, რომ ხმის მიცემა შეძლოს. პრობლემა მხოლოდ გრძელი დისტანციის დაფარვა არ არის. ამ გზაზე მას რამდენიმე ტრანსპორტის გამოცვლა, სამუშაო საათებისა თუ დღეების შემცირება უწევს, რაც დიდ ფინანსურ ხარჯებთანაა დაკავშირებული. სამი დღის განთავისუფლება სამსახურიდან სამი დღის ხელფასის ჩამოქვეითება. იქეთ აქეთ გზა მე აი ზუსტად გეტყვი რა 165-დან 200 ევრომდიან. იქ ორი დღე გაჩერდი ბერლინში, ხო, საცხოვრისი გინდა. ეს ყველაფერი ისე მიდის 1500-600 ევროზე, როგორც არაფერი ჯამში, მაგრამ მე ამ ფულს არ დავეძებ, ანუ არაუშავს. სამუდამოდ ბევრი დაგვეკოდება და არაფერი არ გვექნება. ჩემი არჩევნებზე წასვლა და 3-4 დღით მოცდენა სამსახურზე, რა მოსატანია იმასთან, რაც გაიღო საქართველოს გმირებმა? რა მოსატანია იმასთან? ამის უფლება მე ვფიქრობ, რომ არც ერთ ქართველს არ აქვს, ვისაც სულ მცირე ოდენი შესაძლებლობა მაინც გვაქვს, რომ არჩევნებში მონაწილეობა მივიღო. მინდა მივმართო ყველას, ვისი პასუხისმგებლობის ქვეშაც არის ეს საკითხი. ხელისუფლებას მივმართო, საქართველოს გასამართლების უფლებას ვერ მოგცემთ, ამისი მედად არ იყოთ. ხათუნა ფირცხალავა პროფესიით ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელია. არაერთი ჯილდო აქვს მიღებული, მათ შორის სამეგრელო ზემო სვანეთის პირველი მასწავლებლის ტიტული. ის საუკეთესო მასწავლებლადაც დაასახელეს. ათეულში კი მასთან ერთად მისი 7 მოსწავლე იყო. ხათუნა ფირცხალავა მუშაობდა თბილისში, როგორც საჯარო, ასევე კერძო სკოლებში. შემდეგ მამამ-პაპისეულ სახლ კარს დაუბრუნდა და მუშაობა მარტვილის საჯარო სკოლაში გააგრძელა. მან 20 წელი ბავშვებთან ურთიერთ თავას მიუძღვნა. ყველაზე მეტად ალბათ სწორედ მისი მოსწავლეები და საყვარელი საქმიანობა ენატრება. უკან დაბრუნებას მხოლოდ ევროპული ღირებულებების ქვეყანაში ფიქრობს. ყველა ოპოზიციური პარტიებს მინდა ყველას მიმართო, გთხოვთ, რაც შეიძლება მეტი გააკეთეთ, რომ სამშობლოში დაბრუნების შანსი არ წაგვერთოს და ჩვენ დას რომ დავბრუნდები, ჩემი ქვეყანა დამხვდეს. ევროპული რაც მთავარია, მეტირება ძალიან დიდ ბოძის გიხდით. იმეც იტოვებს, რომ სამშობლოში მალე დაბრუნდება და კვლავ შეაბიჯებს სკოლის შენობაში. არაერთხელ უფიქრია თუ როგორი იქნება და რა სიტყვის ბავშვებს დაბრუნების შემდეგ პირველ გაკვეთილზე. წარმოდგენაც კი არ უნდა რა იქნება მაშინ, თუ მისი იმედები არ გამართლდება. სკოლაში შევაბიჯო უნდა და აი რა ვთქვა, რა როგორ ავხსნა ილია, როგორ ავხსნა ვაჟა, როგორ ავხსნა აკაკი, როგორ ავხსნა და ჩემი სურვილი იყო ამას წინა ჩემ კოლეგებს ვუთხარი, რომ რო დავბრუნდები მეთქი მეთხარი, პირველ გაკვეთილს მეთქი ჩავად, რომ ჩავატარებ უნდა ავხსნა მეთქი და ბევრჯერ ამიხსნია. ნიკოლო რტკეფანიძის გული, ძალიან პატარა მინიატურული ემიგრანტი არის ეს, მე დავფერფლო საქართველოს რუკარო და მე ვიცი როგორც უნდა ავხსნა, თქო, ეხლა ვიცი როგორ უნდა ავხსნა ეს, თქო. ასე რომ ღმერთო შემაძლებინე და ღმერთო მომეცი იმისი შესაძლებლობა, რომ სამუდამო ემიგრანტად არ დავრჩე. ეს მხოლოდ ერთი ადამიანის ისტორია, ადამიანის, რომლის უკანაც 100,000-ობით ემიგრანტია. მათ უმეტესობას იძულებით მოუწიათ სამშობლოს დატოვება. გაეხსნენ ქვეყანაში არსებულ მძიმე სოციალურ მდგომარეობას, რომელიც წლიდან წლამდე უფრო და უფრო მწვავდება. ემიგრანტები წლებია სახელმწიფოსგან ითხოვენ მათი უფლებების დაცვას, არჩევნებზე მისვლისა და ხმის მიცემის კანონიერ უფლებას, რომელიც ხელისუფლებამ წაართვა. ცესკოს ახალი განკარგულებით 26 ოქტომბრის არჩევნებისთვის 60 უბანი გაიხსნება 42 ქვეყნის 53 ქალაქში. არის ეს საკმარისი იმ ქვეყნის მოქალაქეებისთვის, სადაც ემიგრაცია 95.6%-ითაა გაზრდილი, სადაც ხმის მიცემის უფლების მქონე საქართველოს მოსახლეობის 20% საზღურებს მიღმა ცხოვრობს. მაგალითად, სტრასბურგში, ქალაქში, სადაც 1000-ობით ქართველი ემიგრანტია, რომლებსაც საკონსულო აღრიცხვა
სხვის პროცედურები გაიარეს. ამორჩევლის მობილიზაციაც კი მოახერხეს. საჭირო 50 ხელმოწერის ნაცვლად სამჯერ მეტი ხელმოწერა შეაგროვეს. თუმცა ცესკო საარჩევნო უბანს აქ არ გახსნის. ცდილობენ ყველა ღონეს მიმართონ და შეძლონ საკუთარი უფლებების დაცვა. წინააღმდეგ შემთხვევაში კი 500 კილომეტრის გავლა და 26 ოქტომბერს პარიზში ჩასვლა მოუწევთ. სტრასბურგში აქამდე არასოდეს არ ყოფილა არჩევნები, მაგრამ არც არასოდეს არ ყოფილა ესეთი სიმჭიდროვით ქართველი ემიგრაცია ამ რეგიონში. ეს ადამიანები სტრასბურგში აქ ალზასის ტერიტორიაზე უკვე ჩემი ინფორმაციით 20,000 ნამდვილად დაცდა. ასე რომ გჭირდება, ძალიან გჭირდება სტრასბურგში უბნის წარჩევნო, უბნის გახსნა, რისთვისაც არა ერთი ძალისხმევა გაიწია. სტრასბურგში მყოფი ქართველებისთვის ძალიან რთული იქნება პარიზში ჩასვლა და საკუთარი აზრის გამოხატვა. მით უფრო რომ ემიგრანტების დიდი ნაწილი არა სამუშაოდ, არამედ სამკურნალოდაა ჩასული. მათ შორის ბევრს ტრანსპორტის ფულიც კი არ აქვს. ბოლო წამზე მიყოქ ჩართული არჩევნებისთვის უბნის მოპოვების იმედისა და თუ კი ეს ასე არ მოხდა, მე პირადად ჩემი ოჯახით მივდივარ პარიზში. სამწუხაროდ შეიძლება დიდმა ნაწილმა ვერ მოაბასთა. ამ ადამიანებს ბისთვის მიუღწეველი მიზანი შეიძლება აღმოჩნდეს პარიზში გადაადგილება და იქ მისი ხმის დაფიქსირება. ემიგრანტებს 7 ოქტომბრის ჩათვლით ჯერ კიდევ აქვთ შესაძლებლობა, რომ დარეგისტრირდნენ საპარლამენტო არჩევნებში ხმის მისაცემად. სხვადასხვა ქვეყანაში მყოფი ქართველები ერთმანეთს უკავშირდებიან, ეხმარებიან, ცდილობენ ყველას მიაწვდინონ ხმა. ზოგი ტრანსპორტირებას იღებს საკუთარ თავზე, ზოგი რეგისტრაციის პროცესშია ჩართული. ვისაც რა შეუძლია, მიზანი საერთოა. ყველამ თითოეულმა საზღვარგარეთ მყოფმა ქართველმა უნდა გამოხატოს საკუთარი ნება. წინა არჩევნებისგან განსხვავებით წელს პირველად იხსნება უბნები არაბთა გაერთიანებულ საამიროებში, ფინეთში, სამხრეთ კორეაში, იაპონიასა და ავსტრალიაში. ამ ქვეყნებში რეგისტრირებულ ამორჩეველთა რიცხვი 52-დან 116-მდეა. თუმცა არ იხსნება საარჩევნო უბნები ისეთ ქვეყნებსა თუ ქალაქებში, სადაც ასობით ათასი ქართველი ცხოვრობს. როგორც ჩვენთან საუბარში ყვებიან, ეშინიათ საარჩევნო პროცესების მიღმა არ დარჩნენ. ოპოზიცია ცდილობს ემიგრანტებს კონსულტაცია გაუწიოს და გადაალახინოს ის დაბრკოლებები, რომლებსაც სახელმწიფო ხელოვნურად ქმნის. ეს ადამიანები არიან ოპოზიციურად განწყობილი ადამიანები და შესაბამისად მოგეხსენებათ, რომ როდესაც ხელისუფლებას აქვს იმის ინტერესი, რომ მაქსიმალურად მობილიზება მოახდინოს საკუთარი ამომრჩევლის და მის ინტერესში არ შედის, რომ ბევრი ოპოზიციური ამომრჩეველი მივიდეს უბანზე და შესაბამისად დააფიქსიროს მისი ოპოზიციური არჩევანი, რა თქმა უნდა, ყველა ბერკეც გამოიყენებს იმისთვის, რომ მათ ხელოვნური ბარიერები შეუქმნას და არ მისცეს საშუალება, რომ მივიდნენ და საკუთარი არჩევანი დააფიქსირონ. შალვა აბუსერიძე 6 წელია რაც პენსილვანიის შტატში, ფილადელფიაში ცხოვრობს. მიუხედავად ამდენი წლისა და ამდენი კილომეტრის დაშორებისა, მისი ყოველი დილა საქართველოთი იწყება. ძალიან კარგად იცის, რა ხდება მის სამშობლოში. ყოველდღიურად ადევნებს თვალს პოლიტიკურ პროცესებს. იქიდან დარდობს მისი ქვეყნის ბედზე. მას არც ერთი არჩევნები არ გამოუტოვებია. და ამჯერადაც იცის, როგორ დაიწყება მისი დილა 26 ოქტომბერს. შალვას გარშემო მისი ბევრი თანამოქალაქე ცხოვრობს. თუმცა ყველას ნიუ-იორკში ჩასვლა უწევს. გულით კივა ასეთი გულგრილი დამოკიდებულების გამო. თუმცა ამბობს, რომ ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ საკუთარი ხმა არ დაიკარგოს. და ათასობით კილომეტრიდან გვეუბნება მის არჩევანს და სურვილს, რომ მისი სამშობლო ევროპულ რელსებზე უნდა იდგეს. საქართველო არ ვიცი, მიდის ჯოჯოხეთისკენ რა, ჯოჯოხეთისკენ მიდის. რომელ აბსოლუტურად ჩამოშლილია ყველაფერი და იქამდეც კი მივედით, რომ ოკუპანტებს ბოდიში უნდა მოუხადოთ რა და აღადასებო სახელმწიფო და არ ვიცი ახლა 26 ოქტომბერს თუ თითოეულმა ქართველმა არ გააცნობიერა, რომ სად შეიძლება გავიგვიძოთ 27 ოქტომბერს, არ ვიცი, მაშინ ამის ღირსები ვყოფილვართ რა, მაშინ ღირსები ვყოფილვართ იმის, რასაც აკეთებს ეს ხელისუფლება. ემიგრანტების ასეთი აქტიურობა ჯერ არც ერთ არჩევნებზე არ ყოფილა. მათი ხმა უკვე დიდი ხანია რაც გვესმის. მათი არჩევანიც კარგად ვიცით. როგორც ჩვენ,
ასევე საქართველოს ხელისუფლებამ. ამიტომაც ცდილობს შეუზღუდოს კანონიერი უფლებები მათ, შეუქმნან დაბრკოლებები, თუმცა ისინი ყველაფერს იზამენ საკუთარი ქვეყნის მომავლის გადასარჩენად. და მათი იმედი 27 ოქტომბერია, დღე როდესაც დარწმუნდებიან, რომ მათი სამშობლო აირჩევს არა რუსეთს, არამედ ევროპას. საერთაშორის საარჩევნო თემატიკა უნდა გავაგრძელო ამ მიმართულებით ჩვენს არხს სიახლეა და საეთერო ბადეში პოსტფაქტუმის დასრულების შემდეგ უკვე გავა გადაცემა სახელწოდებით მთავარი არჩევნები და როგორც დასახელებიდანაც ხვდებით ის სწორედ მოახლოებულ არჩევნებს შეეხება. მოგიხსენებათ წლევანდელი წელი არის ის შემთხვევა როდესაც განსხვავებული ფორმატით ტარდება, იცვლება მაგალითად კი არ უნდა შემოხაზოთ თქვენთვის სასურველი პოლიტიკური პარტია, არამედ უნდა გააფერადოთ შესაბამისი გრაფა. აი სხვა დეტალებზე თუ რაზე იქნება ეს გადაცემა, რა ინფორმაციას მიაწვიან მაყურებელს ამ გადაცემის წამყვანები თეა დეიშვილი და ნათია გოგსაძე, თავად გვეთქვენ, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვებიან, მოგესალმებით და რა იქნება პირველი გადაცემის თემები. მიშა, მოგესალმებით. როგორც უკვე ხედავთ, ჩვენ აქ მოწყობილი გვაქვს საარჩევნო უბანი და დღეს ჩვენს პირველ გადაცემაში, რომელიც მთლიანად მიუძღვენით ქართველ ამომრჩევლებს, რომლებმაც რაც შეიძლება მეტი უნდა იცოდნენ იმ შეცვლილ პროცედურაზე და ხმის მიცემის ახალ მეთოდებზე, რომლითაც უნდა წარდგნენ საარჩევნო უბნებში 26 ოქტომბერს, აი ამ ყველაფერზე ვისაუბრებთ დღეს ჩვენ აი ამ იმიტირებულ საარჩევნო უბანზე და ჩვენი პირველი სტუმარი იქნება ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე გიორგი კალანდარიშვილი. მე და თეა დღეს ერთად გავივლით ამ პროცედურას, რომელიც ძალიან მარტივია და თუმცა მაინც საჭიროებს ახსნას იმის მიუხედავად, რომ საინფორმაციო კამპანია არსებობს. მიშა, შენს გეპატიჟებით იმიტაციურ არჩევნებში თუ მოახერხებ გადაცემის მერე შემოგვიერთდი. ასევე გადაცემაში გვექნება ძალიან კრიტიკული და მნიშვნელოვანი თემა რაჟდენ კუპრაშვილის ეგზეკუცია და რეპრესიები, რომელიც რუსული კანონის რაჟდენის სანქციები და რუსული კანონის ერთგვარ აღსრულებას უწყობს ხელს. რუსული კანონი არა, მაგრამ ანტიკორუფციული ბიურო ჩაერთო სწორედ ამ კუთხით წინა საარჩევნო პროცესში და ცდილობს, რომ არა მხოლოდ საერთაშორისო ორგანიზაციებს, სანამკვირვებლო ორგანიზაციებს, არამედ ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციებს და სამოქალაქო სექტორს დიდი პრობლემები შეუქმნას, რომ ამ გადამწყვეტ საეტაპო და მნიშვნელოვან არჩევნებში ამ ორგანიზაციებს არ დაუშვან დამკვირვებლები და ეს რამდენად დრამატულად შეცვლის ამ გადამწყვეტი არჩევნების სურათს, ჩვენ ყველამ ერთად კარგად ვიცით. ამიტომ ეკა გიგაური საერთაშორისო გამჭვირვებელი ალბათ საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი იქნება ჩვენი სტუმარი. ხვალ დაგეგმილია ერთობლივი პრესკონფერენცია ამ პრობლემასთან დაკავშირებით, თუმცა ის წინ სწრებად ჩვენს მაყურებელს შეატყობინებს იმ რისკების შესახებ, რომელსაც რაჟდენ კუპრაშვილის ახალი სანქციები უქადის ქართულ საზოგადოებას. გადაცემის მესამე ბლოკში კი გვეყოლებიან დამკვირვებლები: პაატა ციკოლია, რეჟისორი; გიორგი მონიავა, სამართლიანი არჩევნების და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების იურისტი და მათთან ერთადაც ვილაპარაკებთ ამ გადამწყვეტ არჩევნებზე. ანუ ნიშნულოვანია ყველა მაღაზრულოს თავისი სამოქალაქო ვალი. ასევე გვექნება კომენტარები, ჩართვები ემიგრანტების, რომლებიც მოგვიყვებიან იმ წუხილებზე, რომლებიც თვეების განმავლობაში მათ აწუხებთ, გაუგზავნეს არაერთი წერილი ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, საგარეო საქმეთა სამინისტროს, ითხოვეს დარეგისტრირება, მოგვიყვებიან იმ პრობლემებზე, რომელიც მათ შეექმნათ დარეგისტრირების პროცესში, გვაჩვენებენ იმ ადგილებს, სადაც შეიძლება ხმის მიცემა საქართველოს საპარლამენტო არჩევნებში საზღვარგარეთიდან, მაგრამ ცენტრალური საარჩევნო კომისია და საგარეო საქმეთა სამინისტრო ამის უფლებას საქართველოს მოქალაქეებს არ აძლევს. ამ კითხვებს რა თქმა უნდა დავსვამთ ასევე სტუდიაში და ჩვენ მე და ნათია ასევე ვიყავით ქუჩაში, გავასაუბრებთ ახალგაზრდებს, სხვადასხვა თაობის ადამიანებს და აი ამ განწყობებს ყველაფერს ჩვენს ეთერში შემოგთავაზებთ სულ რამდენიმე წუთში. ასე რომ დაგვაღოდეთ დიდი მადლობა ნათია, საინტერესო და ინფორმატიული როგორც მივხვდით საქმიანებში აქ. ხო, ნამდვილად ჩემთვისაც კი ძალიან ბევრი დეტალი აღმოჩნდა სიახლე, როდესაც გავეცარე ახლოდან ამ ხმის მიცემის ახალ პროცედურას, მოდი ასე ვთქვათ, და ნუ ნამდვილად ეშმაკია როგორც ყოველთვის დეტალებში ახლომე და აი ამ დეტალების გათვალისწინება და დამახსოვრება მნიშვნელოვანია, რომ თითოეული მოქალაქის ხმა იქნას გათვალისწინებული და ჩათვლილი საერთო ხმის მიცემის პროცესში. დიდი მადლობა თქვენ და წარმატებულ ეთერს გისურვებთ. მე კი გადაცემა უნდა გავაგრძელო ისევ არჩევნებთან დაკავშირებული თემატიკით. ჩვენ ნახეთ, რომ ემიგრანტები
მოწყობის მოთხოვნა არ დაკმაყოფილდა და ამის ერთ-ერთ მიზეზად დასახელდა ის, რომ ძალიან დიდ რესურს მოითხოვდა, მათ შორის ფინანსებს. და ამ დროს ჩვენ ვხედავთ, რომ კონკრეტული სახელმწიფო უწყვეტები არანაკლები რესურსს, არანაკლები მოცულობის რესურსს, მათ შორის ფინანსებსაც ხარჯავენ, მაგალითად მანქანებში, ანუ ახალი ოფისის მოწყობაში, გარემონტებაში და ასე შემდეგ, ერთი სიტყვით კომფორტში. ბოლო ორი კვირის განმავლობაში უჩვეულოდ გააქტიურებული ანტიკორუფციული ბიუროს შემკურე ბუნებრივად გაჩნდა მოლოდინი, რომ აჟდენ კუპრაშვილი პოლიტიკურ რეპრესიებთან ერთად საქმესაც ხელს მოჰკიდებდა და ერთ-ორ კორუფციულ საქმეს მაინც გამოიძიებდა. მით უმეტეს ასეთი ფაქტები თავზე საყრელად არის და ყველაფერი ზედაპირზეებს. თუმცა არა, სახელწოდების მიუხედავად პრემიერის უშუალო დაქვემდებარებაში მყოფი ეს უწყება მხოლოდ პოლიტიკური შინაარსის ზეწოლითა და ივანიშვილის ოპონენტების სხვადასხვა ფორმით შევიწროებით არის დაკავებული. დიდი აქტიურობით არც სხვა შესაბამისი კომპეტენტური უწყებები გამოირჩევიან, მაგალითად პროკურატურა. არადა აუდიტის სამსახურიდან საქართველოს პროკურატურაში წლიურად საშუალოდ 20 ისეთი საქმე ეგზავნება შესაბამისი მიგნებებით, რომ ხალხის ფული ნამდვილად უყაირია თუ თიხარჯება და კონკრეტული პირების ინტერესის მიხედვით ხდება ამ თანხების განაწილება. თუმცა ამგვარი საქმეებიც კი, რომელიც სანახევროდ გამძიებულია, საბოლოოდ თავის ადგილს ისე უწყების გრძელდა პროიან თაროზე პოულობს ხოლმე. ბიუჯეტის ხარჯზე კი კონკრეტული ჩინოსნების გამდიდრების პრაქტიკა შეუფერხებლად გრძელდება. თავარი სახელმწიფო უწყება, რომელიც უფლება მოსილია ქვეყნის დაუძინებელ მტერს, ელიტურ კორუფციას დაუნდობელი ბრძოლა გამოუცხადოს, საქართველოს გენერალური პროკურატურა და არა ის მკვდრაჩობილი ბიურო, რომლის ხელმძღვანელიც რატომღაც წინასაარჩევნოდ აბუბოქრდა და ჭიქაში ქარიშხალი დაატრიალა. ანტიკორუფციული ბიურო რეალურად იქცა ამ ხელისუფლების ხელში საკუთარ მოქალაქეებზე შანტაჟის და ტერორის მთავარ იარაღად. როდესაც ჩვენმა სტრატეგიულმა პარტნიორებმა ევროკავშირმა საქართველოს მთავრობას დაავალა 9 პუნქტიანი გეგმის შესრულება, ერთ-ერთი მთავარი პუნქტი იყო კორუფციასთან ბრძოლა. ახლა მთავრობამ როგორ დაინახა კორუფციასთან ბრძოლა? შექმნა ახალი სტრუქტურა, დაარქვა სახელი ანტიკორუფციული ბიურო, თითქოს რაღაც ესეთ ჟღერადი, და შემდეგ ორი სხვადასხვა სამსახურიდან, ერთი არის საჯარო სამსახურის ბიურო და მეორე არის სახელმწიფო აუდიტის სამსახური, გამოიტანა ორი დეპარტამენტი. ერთი არის თანამდებობის პირების ქონებრივი დეკლარაციის დეპარტამენტი გამოიტანა და ხოლო აუდიტის სამსახურიდან გამოიტანა პარტიების მონიტორინგის დეპარტამენტი და შეუერთა ანტიკორუფციულ ბიუროს. და ეს არის სამსახური, რომელსაც არ აქვს საგამოძიებო უფლება. ანუ რაჟდენ კუპრაშვილი ვერაფერს ვერ გამოიძიებს. ანუ ეს იყო რაღაც პლუსის დასასმელი ორგანიზაცია, რომ რაღაც ანტიკორუფციული შექმნეს. სინამდვილეში რაჟდენ კუპრაშვილი უბრალოდ დაგვემატა სარჩენად კიდევ სახელმწიფო ბიუჯეტს. კერძო პირების ქონების დევნაში გართული რაჟდენ კუპრაშვილის ყურებისას საზოგადოებას ავიწყდება ის ანტიკორუფციული სააგენტო, რომელიც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კოლგის ქვეშ უნდა ფუნქციონირებდეს და ქვეყანაში უკვე ძალიან მყარად ფეხგადგმული ელიტური კორუფციის ფაქტებს იძიებდეს. ის არიძიებს არაფერს, აი ბოლოს მის ვებგვერდზეც რო შეხვიდე 2020 წლის მერე საერთოდ ინფორმაციაც არ დევს, რა გააკეთა, ან ვინმე დააკავა, რომელიმე საქმე გამოიძია, ანუ ანტიკორუფციული მიმართულებით რა გააკეთა. ზუსტად ანალოგიური სტაგნაციის ხანა უდგას პროკურატურასაც. თუ სუსის ანტიკორუფციულ ბიუროს კორუფციასთან საბრძოლულად ცოტაოდენი ძალისხმევის გამოჩენა სჭირდება, გენერალურ პროკურატურას ამის გაკეთებაც არ უწევს, რადგან ყოველწლიურად სახელმწიფო აუდიტის სამსახური საგამოძიებო უწყებაში დაახლოებით 20-მდე ისეთ დასკვნას აგზავნის, რომლებშიც სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნები იკვეთება. სახელმწიფო აუდიტის სამსახური ამოწმებს, ასე ვთქვათ, საჯარო უწყებებს, ვინც ხარჯავს ბიუჯეტის ფულს ძალიან მარტივად, რო ვთქვათ. არსებობს რამდენიმე სახის აუდიტი, ეს არის ფინანსური აუდიტი, შესაბამისობის აუდიტი, ეფექტიანობის აუდიტი და შესაბამისად ამ აუდიტის პროცესში თუ გამოვლინდა, რომ სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნები არის, ეს საქმე, ეს დასკვნა იგზავნება პირდაპირ პროკურატურაში გამოსაძიებლად. 2020-2023 წლებში სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა სამართალდამცავ ორგანოებში მთლიანობაში 85 ანგარიში გადააგზავნა, რომლებშიც არა ერთ ცალკეულ დანაშაულზე, არამედ რამდენიმე ასეულ კანონდარღვევაზე და მათ ჩამდენ უამრავ ჩინოვნიკზე იყო ყურადღება გასამახვილებელი. მაგრამ გამოძიებული, რომ შედეგი დადგეს, ჩვენ მსგავსი არ გვახსოვს. შედეგის დადგომას გულისხმობ
იმ კონკრეტული უცხების თავარი თანამდებობის პირები, როგორც პოლიტიკურად, ასევე სამართლებრივად. არავინ არ არის დაშჯილი. არის მუნიციპალიტეტები, რომლის დასკვნებიც გადმოგზავნილი არის გამოსაძიებლად და დღეს იმ მუნიციპალიტეტის მერები ისევის ადამიანები არიან, ვინც დასკვნაში არსებულ ფაქტებზე არიან პასუხისგებლები. დარღვევების ხარისხისა და კორუფციის მასშტაბებში უკეთ გასარკვევად, საქართველოს აუდიტის სამსახურის მიერ პროკურატურისთვის გადაგზავნილი უკანასკნელი შავი სიიდან ერთი კანდიდატი შეარჩია. ჩპს თბილისის ჯგუფი თბილისის მუნიციპალიტეტის მთავრობის მიერ დაფუძნებული კომპანიაა და საწარმოს 100%-იან წელს სწორედ ის ფლობს. აუდიტის 37 გვერდიან დასკვნაში, რომელიც ამ საწარმოს საქმიანობის 2020-2021 წლების პერიოდს მოიცავს, იმდენი კანონდარღვევაა დაფიქსირებული, რომ ერთი რეპორტაჟი ყველა მათგანის ჩამოთვლას უბრალოდ არ ეყოფა. დარღვევები არის შემდეგნაირი: ტენდერი ჩაშალეს და შემდეგ აღარ გამოაცხადეს ტენდერი, დისკვალიფიკაცია მისცეს კონკრეტულ კომპანიას დოკუმენტების წარმოუდგენლობის გამო და შემდეგ გამარტივებული წესით ისევ იმ კომპანიისგან იყიდეს საქონელი და მომსახურება უფრო ძვირად, ვიდრე ეს კომპანია დისკვალიფიკაციამდე თავაზობდა. ამ კონკრეტულ შემთხვევაში თბილისის ჯგუფმა გარე განათების ბოძებისა და სანათების შესყიდვაში 92.500 ლარით მეტი დახარჯა. კიდევ ერთ მსგავსად წარმართულ ტენდერში კი დამატებით 115.200 ლარით მეტი გადაიხადეს. აუდიტის დასკვნაში ასევე ყურადღებაა გამახვილებული იმ ძვირადღირებული მანქანების შეძენის ფაქტზე, რომელიც სამსახურის უფროსმა და მისმა მოადგილეებმა ჩამოირიგეს. მიუხედავად იმისა, რომ ხუთივე მათგანს საკმაოდ ძვირადღირებული ავტომობილები ემსახურებოდა, საყოფაცხოვრებო ნარჩენების მართვის ბოსებმა ხუთ ავტომობილში 411.200 ლარი გადაიხადეს. თბილ სერვისმა ვერ წარმოადგინა საკმარისი და შესაფერისი მტკიცებულებები, თუ რა აუცილებელი საჭიროებით იყო გამოწეული 2021 წელს ახალი მანქანების შესყიდვა. როდესაც საწარმოს ხელმძღვანელი პირების სამსახურებრივი უფლებამოსილების განსახორციელებლად გამოიყენებოდა სხვა მანქანები. თბილ სერვის ჯგუფში აუდიტის დასკვნა არის ერთ-ერთი უმწვავესი დასკვნა, რომელიც მე მინახავს, როგორც მათ შორის საქართველოს პარლამენტის აუდიტის ჯგუფის წევრს და პირდაპირ მითითებულია არაერთი სისტემური კორუფციის ფაქტი. მუნიციპალური სამსახურის უფროსობამ ვერც ზეგანაკვეთური სამუშაოსთვის თანამშრომლებზე გაცემული 4.362.200 ლარის მიზნობრიობა ახსნა. აუდიტის დასკვნაში შავით თეთრზე წერია. თუ გავითვალისწინებთ, რომ ნორმირებული სამუშაო დრო დღეში 8 საათია, დასაქმებულის დღიური სამუშაო ხანგრძლივობა მერყეობდა 18-დან 23 საათამდე, რაც ადამიანის ფიზიკური დატვირთვის შესაძლებლობებიდან გამომდინარე არარეალურია. თუ თბილისში მუშაობს დაახლოებით 2000 მეზობე, ამ 2000 მეზობეს ყავს 2000 უფროსი, საიდანაც ყოველ მეორეს ყავს მანქანა და თავადვე წერენ, რომ ეს არის კატასტროფული რაოდენობა მანქანების და ეს არის საბიუჯეტო თანხების არარაციონალური გამოყენება და ფლანგავა. ამასთანავე, მხოლოდ იმიტომ, რომ მაღალი ხელფასები აიღონ ამ ადამიანებმა, წერდნენ ისეთ არანორმირებულ რეჟიმს, რომ თითქოს 24 საათიდან ყოველდღიურად 23 საათს მუშაობდნენ ეს ადამიანები და იწერდნენ მაღალ ხელფასებს და პრემიას. აუდიტორებმა უთხოვარად დაადგინეს, რომ ამ სამსახურში უამრავ ლიტრ ბენზინს იპარავდნენ. მათ მიერ დოკუმენტურად დადასტურებული ფაქტია, რომ 16 მანქანაში ავზის მოცულობაზე გაცილებით მეტი საწვავი ჩაასხეს. ამ ავტომანქანებში ჯამურად სულ ჩასხმულია 1527 ლიტრი საწვავი. ავტოსატრანსპორტო საშუალებებში ავზის მოცულობასთან შეუსაბამოდ საწვავი არაერთგზისაა ჩასხმული დროის მცირე მონაკვეთში. ის დასაც ხედავთ, ეს არის პირდაპირ კორუფციის შედეგი. ერთ-ერთი ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების შეუსრულებლობის გამო მუნიციპალურმა შპს-მ 309.900 ლარის დამატებით ხარჯი გადაიხადა. დეკლარაციების დაგვიანების წარდგენის გამო 123.500 ლარით დაჯარიმდა. პირგასამტეხლო 30.400 ლარი დაუჯდა. ხოლო გაფიცული თანამშრომლების უკანონოდ გათავისუფლებით საწარმომ 201.900 ლარის ზიანი მიიღო. საბოლოოდ სახელმწიფო შპს, რომელიც დიდი ალბათობით გომგებიანი უნდა იყოს, ორ წელიწადში 14 მილიონიან წაგებაზე გავიდა. დასკვნაში დეტალურად არის ყველაფერი აღწერილი. ერთადერთი რაც პროკურატურის გასაკეთებელი არის ის, რომ ამ კონკრეტული ფაქტების პასუხისგებელი პირები უნდა დაადგინოს, ანუ უნდა მოვიდეს თბილისის ჯგუფში
ნახოს მიღება ჩაბარების აქტებზე ვისაა ხელი მოწერილი და ის ადამიანებზე დაიწყოს გამოძიება. ან ფაქტობრივად გამოძიებული საქმეა, მაგრამ ნუ სამწუხაროდ იმიტომ რომ არის პოლიტიკური მიზანშეწონილობა, იმიტომ რომ ამ ყველაფრის ხელმძღვანელი არის კახი კალაძე, შესაბამისად არ ხდება ამ კონკრეტული შეპესეს მუშაობის ხარვეზების გამოძიება. საანგარიშო პერიოდში თბილისის ხელმძღვანელი რომეო მიქაუტაძე გახლდათ, რომლის ქონებრივი დეკლარაციაც არაერთხელ გამხდარა მედიის ყურადღების საგანი. და იმის ნაცვლად, რომ ჟურნალისტების მიერ სავარაუდო კორუფციაში არაერთხელ მხილებული ჩინოვნიკის მიმართ, ამ და კიდევ უამრავი სხვა დარღვევის გამო სისხლის სამართლის საქმე აღძრულიყო, მიქაუტაძე დააწინაურეს და ეკონომიკის მინისტრის პირველ მოადგილედ გადაიყვანეს. პროკურატურა არიძიებს პოლიტიკური მიზნებიდან გამომდინარე, ანუ ამ ადამიანების პოლიტიკური მიზანი არ არის კორუფციასთან ბრძოლა. პირიქით, ეს ადამიანები, რომლებიც უკვე კორუფციაში არიან მეტნაკლებად დამნაშავეები, ეს ადამიანები ასევე არიან ძალიან ადვილად მოწყლადები. ანუ მათ თავზე კიდია სისხლის სამართლის საქმე და შესაბამისად ბიძინა ივანიშვილი ამ ადამიანებს რასაც უნდა იმას აკეთებინებს. ანუ ერთგვარი შანტაჟის იარაღაც არის პროკურატურა გადაქცეული და პროკურატურაში არსებული საქმეები. ამჟამად რომეო მიქაუტაძე საჯარო სამსახურში აღარ არის. თუმცა დღემდე არავინ კითხულობს ჩინოვნიკის ხელფასით როგორ შეიძლება მან ძვირადღირებული სახლები, ვილები და აგარაკები არამხოლოდ საქართველოში, არამედ მადრიდშიც. ის რასაც ვერ ხედავს ვერც პროკურატურა, ვერც რაჟდენ კუპრაშვილი და ვერც სუსი, კარგად ჩანს ლამის ყოველფეხის ნაბიჯზე. გვაქვს თუ არა საქმე კორუფციასთან, როდესაც ყველა ტენდერს მაინც და მაინც ხელისუფლების წარმომადგენლებთან დაახლოებული ბიზნესმენები იგებენ. ან როცა მოგზალებული ხელფასის მქონე თანამდებობის პირი 120,000 ლარიანი მაჯის საათით იწონებს თავს. ან როცა კონკრეტული მოხელე დანიშვნიდან რამდენიმე წელიწადში მრავალ მილიონიან უძრავ ქონებას ეუფლება. ცხადია, ლეგიტიმური შეკითხვები აუცილებლად გაჩნდება, რომელიმეზე პასუხი კი შესაბამის უწყებებს, როგორც ნახეთ, არ მოეპოვებათ. მაგრამ ჩვენ ამ ქვეყნის რიგითი მოქალაქეები ხომ ყველაფერს გადასარევად ვხედავთ ჩვენი თვალებით და იმასაც ხვდებით, რომ ეს ყველაფერი ზემოდან დაშვებით ხდება. როგორ მუშაობს მექანიზმი ზარი ზემოდან? მოდით ბექა ყორშიას მორეგი ჟურნალისტური ექსპერიმენტი ვნახოთ. გამარჯობა მეგობრებო. ბოლო დროს რაღაც ყაყანია. ამერიკის შეერთებული შტატები პრორუსულობის გამო ჩვენს მთავრობას ასანქცირებს, ევროკავშირმა შეიძლება უვიზო მიმოსვლა გაგვიუქმოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენს ხადია შეგიძლიათ ეს აზრი გაიზიაროთ, მაგრამ მე პირადად ქართული ოცნების პრორუსულობას მხოლოდ მაშინ დავიჯერებ, როცა ვიღაც ამერიკის კონგრესი და ევროკავშირი კი არ მეტყვის რუსეთის გზას ადგახართო. არამედ ზურახაჩიძე. რო დავინახო საერთოდ რომ ქართული ოცნება რუსეთისკენ რამე ფორმით ეს ქვეყანა მიყავს, პირობას გაძლევს საქართველოს მოსახლეობა. იმ წუთას ვამბობ, ანუ დამენახა ამ 4 წლის მანძილზე რაც მე საჯარო მოხელევა. პირობას გაძლევს, პირველ რიგში მე დავიფარე, კუც და წამოვა ესეთ სამსახური. მადლობა. აქ ყველაფერი ისე და ცხადია და ლათელია. მოდი გადავიდეთ თემაზე, რომელსაც ჩემი დღევანდელი სიუჟეტი ეძღვნება. ქართული ოცნება ხომ ღარიბებს კარტოფილს ურიგებს, მაგრამ არსებობს მდიდრების კარტოფილიც. ტენდერები. კობალ ურსმანაშვილი, პარლამენტის ყოფილი წევრი, ხარაგაულის ამჟამინდელი მერი, იგარი ხარ, ამჟამინდელი მერი და ყოფილი მოჭიდავე. ყოფილ მოჭიდავეს არ ვიტყვი, იმიტომ რომ ახლაც ჭიდაობს. ყველა წონის ტენდერს აგდებს მოგვერდით. რაც ჭიდაობა დავამთავრე ხალიჩაზე, მის მერე დავიწყე მაგ ჭიდაობა. ჰა, მაგ ჭიდაობა. კი, მაგ ჭიდაობა. კობა ამ ჭიდაობაშიც საქართველოს ჩემპიონია. აბა რა. მაგ ჭიდაობაშიც წარმატებული ხარ. რა თქმა უნდა, მომასწრებს რომ მაგ ამბავს. მართლა ვერავინ ვერ დაასწრებს. ხარაგაულში ტენდერების 80%-ს ის და მისი ძმა ზურაბ ლურსმანაშვილი იგებენ. მერე კი ამ პროექტების უმრავლესობა ან საერთოდ არ კეთდება, ან სანახევროდ კეთდება, ან კეთდება და რამდენიმე თვეში არაფრად ვარ გა. მაგალითად, ხარაგაულის ამფითეატრი, რომელიც კობა ლურსმანაშვილმა გახსნა, 9.5 მილიონი ლარი დაშტა. გახსნიდან პირველივე კვირას კობას იქ მაჟორიტარი დეპუტატის ამპლუაში ორი შეხვედრა ჰქონდა და ნუ აი დარბაზი ჩამოიქცა.
ოღონდ ნაშით არა. პირდაპირ მნიშვნელობით ჩამოიქცა. ეს ხარაგაულის ამფითეატრია, რომლის მშენებლობაზეც ადგილობრივი ბიუჯეტიდან 9.5 მილიონი ლარი დაიხარჯა. სივრცე, რომელიც კულტურული ღონისძიებების მასმინძლობისთვის გაიხსნა, ამჟამად უფუნქციოა. ინფრასტრუქტურა კი ავარიული. ჩაბარება ცხადია მოხდა კანონის სრული დაცვით. იყო სუბიექტური და ობიექტური მიზეზები, როცა რაღაც პრობლემები გაჩნდა იქ, მათ შორის იყო დაუშვათ ვანდალური აქტები. სიტყვა ვანდალიზმი დაიმახსოვრეთ, ბოლოსკენ მიუბრუნდება. რომ იცოდეთ, ხარაგაულს წყალი გრაფიკით მიეწოდება. აი სოფლებს კიდე წყალი გრაფიკითაც არ აქვთ. არა და ხარაგაულში არის 10 არტეზიული ჭა, ეგრეთ წოდებული ჭაბურღილი, რომელთაგან 8 აი ტენდერების გამო არის სრულიად უფუნქციო. 60 ლიტრა წყალი ხო მაინც ჭირდება 2-3 სული ვარ სახში, 4 მეუღლე ბოში. რო გადაევილო საღამოზე წყალი 60 ლიტრა წყალი, რო ასე დამისხი, აკერ დამისხი, აკანა დამისხი, ხო ეკონომიურად როხა. ამ კაც ეთყობა გორის მერის არგუმენტი არ მოусმენია, თორემ წყალს და ეგეთ იმას რა ქვია, ფუფუნებას არ მოითხოვდა. ო მინდომეს აკამათ. ესპანეთის ბევრ ქალაქში, სოფლებში წყალი არ არის. ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა აქვს, სოფლებში წყალი საერთოდ არ არის. მე იმას არ გეუბნები, კონკას მოუშვებ. ხო? ძალიან ბევრ სოფელში ესპანეთის ეს. მოკლედ რომ იცოდეთ, კობალ უსმანაშვილის ძმა ტენდერებში კობაზე ბევრად უფრო მოქნილია. რამდენჯერმე გაფაქტეს კორუფციაში და ბოლო წლებია მისი სახელი არ საჩანს, რადგან მისი ძმაკაცის სახელით ასპარეზობს. ინფრასტრუქტურული პროექტები, დასუფთავები, იმის ამის, ყველა ტენდერში, თითქმის ყველა ტენდერში მისი ძმაკაცი პეტრე ავალიშვილი იმარჯვებს. მე გადავწყვიტე პეტრესთან ამერიკამ ზემოდან, როგორ ჩვენი ხოლმე, და მისთვის დამევალებინა ეთქვა, რომ ტენდერები ტარდება. მართაც დაამტკიოდა თავიდან, ნიმესილი დავლიე. მოკლედ დავავალე ეთქვა, რომ ტენდერები ტარდება უმკაცრესი ვანდალო ნიმესილური ზედამხედველობის ქვეშ და კანონსაცინააღმდეგო არაფერი არ არის. თუ იმან, რასაც ახლა ნახავთ, თავი აგატკივართ, ნიმესილის დალევა ვერ გიშველი. წადით არჩევნებზე. პეტრე, გამარჯობა. ანტიკორუფციული ბიუროს უფროსი რაჟდენ კუპრაშვილი გაწუხებს, უდროს ხო არ გირეკავ? არა, გეთქვი. ესე იგი, ბევრი დრო არ გვაქვს და პირდაპირ გეტყვი რა, ახლა სუში ვარ და ოპერატიული ინფორმაცია გვაქვს, რომ ახლა წუთი წუთზე დაგირეკავენ არასამთავრობო ორგანიზაციიდან, შემოვიჭიროთ კამრები, ესე ქვია რა. და კითხავენ იმ ტენდერების შესახებ, რაშიც ესე იგი ეს შენი სახელი არის რა, ხო იცი რაზეც ვლაპარაკობ? კი. ხო და ეს წინა საარჩევნოდ ბურღავენ რა ესენი ტვინს, ეს ოპოზიცია და რაღაცები და ზურასთანაც გავიდეთ ყველაფერი და ხო და უნდა უპასუხო ესეთი რამ რა, თუ ეხა დაგირეკავენ წუთი წუთზე. ხო. უნდა უპასუხო ესეთი რაღაც, რომ გესმის ჩემი ხმა? ხო, ეს ტენდერები ჩატარდა უმკაცრესი ეგრეთ წოდებული ვანდალო ნიმესილური ზედამხედველობის ქვეშ და კანონსაწინააღმდეგო არაფერი ყოფილა. ვანდალო ნიმესილური. ნიმესილური. ნიმესი, აი ჩაიწერე რა პეტრე, ჩაიწერე. ნიმესილური ხო? ნიმესილური. ნი, ნახე, ნინო პეტრე, ნიმესილური. ნიმესილური. დიახ, ნიმესილური. ზედამხედველობის ქვეშ. და კანონსაწინააღმდეგო არაფერი ყოფილა. ბატონო. შო, ეგარ ეხა აი უკვე გირეკავენ. ნინო. ნინო, ნიმე. რეკავენ უკვე და შო, ეგ არის, კაი, რეკავენ. ვანდალო ნიმესილური. კარგით. ნიმესილური ეს მინ არის ეს? პატრონო. პეტრე, გამარჯობა. გამარჯობა.
მე არასამთავრობო ორგანიზაცია შემოიჭირე კამრებიდან გირეკავთ. აი ტენდერებზე მაინტერესებს თქვენი ისა, რა ქვია და რაღაცა ეს არის ლაპარაკი, რომ ესე იგი თურმე თქვენ ეს კორუფციული იმებში ხართ გარეული. რა გაინტერესებს? და რაღაცა ის არისო, რა ქვია, რა იმით არის ეს გაკეთებული ზედამხედველობა იყო მან საერთოდ? უკაცრესი ვანდალონ იმესილური ზედამხედველობის ქვეშ. კი ბატონო, ვანდალონ იმესილური. უკაცრესი იმით რაღაცა ქვია ზედამხედველობის ქვეშ გაკეთდა. თუ გაინტერესებ, მოვძანდით ბატონო და გაჩვენებთ. აი შეგიძლიათ დაიფიცოთ, რომ ეს ნამდვილად ასე, აი ვანდალონ იმესილური. ამომწურავი იყო თქვენი პასუხი, მე ვიტყოდი ბატონო პეტრე. ბატონო მოვძანდით. კარგით, კარგით. კარგი, რა გითხრათ? კარგით, კარგით. ბატონო პეტრე, კარგით. აი, აბა. კარგად იხარეთ. ია, თქვენც ასევე წარმატებები. რაზე გეცინება, ბიჭო, რაზე გეცინება? სასაცილოა ეს. პეტრე, ელაპარაკეთ თქვენ? ბატონო. რა უთხარით? რაო, რა შეაო საქმეო, რა უთხარით? რა, ვანდალონ იმესილური, იმიტომ რომ აუქციო აღარაფერი ის არ არისო. იხარე, პეტრე, ესე იგი შენ ხარ, ესე იგი რა გითხრა, არ ვიცი, მე ჯოკში ვარ და აი ხალხი არიან ახლა. ერთი ხუთი ექსპლიკაცია ყველა, აი რა გითხრა, აი შოკ, ეს წარმოუდგენელია უბრალოდ რა. შენაც გააკეთე ახლა, ეს დაგიფასდება, რო იცოდე, დაგიფასდება. ახლა მე რა მინდა იცი გითხრა შენ, რა მინდა იცი გითხრა? პრინციპში არაფრის თქმა არ მინდა რა. ო, არაფერი. არაფერი, ხო, არაფერი, ყველაფერი ნათქვამია ისედაც და ვახ, ცოტა აი რა არის, იცი, აი ცოტა ის არის, აი ძალიან მაგარი კაცი ხარ, რა არ ვიცი. ესე ზურასთან როგორ ხარ შენ? კარგად ხარ, ხო? ხო და კარგად ღაბარა, რას ქვია, კარგად ხარ. ხო და ზურა მაგარი კაცია ისე რა. ზურამ როგორ ჩაქტო შენ ამბებში, როგორ გიქცა? მეგობრები ხარ და ისე ჩაქტო, ხო, ამ სიტუაციაში, რომ რა შენ მიხედე ტენდერებს და შენ ისე სანდო კაცი ხარ და კი ბატონო, აი სანდო და ის იცის მაგან. იცის ყველაფერი მაგან კაცო. მაგას რას გან შეთესმილის ერთია, მაგას რას გამოაპარეთ. ჩვენ მეგობრები ვართ, ხა ისე არ მიიღო ეს ის რა, მაგარი კაცია რა, მაგარი კაცია. ჩვენ ესე იგი აი ჩვენ ახლა რო ვართ შეკრებილები ხოლმე, აი წარმატებული ოპერაციის მე ვამბობთ ხოლმე. ჰალე ჰოპ, ესე ვამბობთ ხოლმე რა. და აი შენც რო გაიმეორო, ჰალე ჰოპ. ჰალე ჰოპ. კარგია, ეგარი.